ტელეკომპანია ქართული არხი წარმოგიდგენთ. პასუხები კითხვებზე, რომლებიც თითოეულ ჩვენთაგან საინტერესებს. მწვავე შეკითხვები და საინტერესო განხილვა ყოველ კვირადღეს 18 საათზე გადაცემაში მწვანე თეორემა. საღამოშვიდობისა. ჩვენ კლავ პირდაპირ ეთერში ვართ. ეს არის გადაცემა მწვანე თეორემა. ჩვენ ხვდებოდით გარკვეული პერიოდი ერთმანეთს და ღვთისწყალობით კლავ განახდა ჩვენი გადაცემები და გახსოვთ ალბათ ფორმატი ამ გადაცემების. ეს ფორმატი ამგვარია, ჩვენ რამდენიმე წუთი ვსაუბრობთ გარკვეულ თემებზე და შემდეგ თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ და კითხვები დაასვათ პირდაპირ ეთერში. ჩვენ შესაძლოა დაგვარად გიპასუხებთ, შესაძლოა დაგვარად იმიტომ რომ არავის აქვს პრეტენზია რომ იცოდეს ყველაფერი, მაგრამ ერთი რამე ღრმად გვწამს რომ ეკლესია, რომელიც არის სვეტი და სიმტკიცე ჭეშმარიტებისა, თავის თავში ფლობს ყოველგვარ სიბრძნეს, ცოდნას, შესაძლებლობებს. იგი წარმოადგენს ასევე სკოლასაც და ეს ყველაფერი არსებობს იმისათვის, რომ ჩვენ ვეძებოთ ღმერთი და გქონდეს მასთან ცოცხალი კავშირი და ურთიერთობა. დღეს მეშვიდე მსოფლიო საეკლესიო კრების წმინდა მამათა ხსენებაა. ეს კრება საინტერესოა იმით და ესეა ცნობილი, საერთოდ რა თქმა უნდა ყოველ კრებაზე უამრავი თემა განიხილება, მაგრამ ერთ-ერთი რაც იყო საინტერესო ამ კრებაზე, ეს იყო ის, რომ იყო პერიოდი მსოფლიო ეკლესიაში, როდესაც ებრძოდნენ ხატთაყვანისცემას. აქ თაყვანისცემაში არ იგულისხმება ღვთაებრივი თაყვანისცემა ხატებისადმი, არამედ აქ იგულისხმება პატივის მიგება იმ საზომით, რა საზომითაც ხატი იმსახურებს და იყო ბრძოლა ხატების წინააღმდეგ და შემდეგ ამ კრებამ დოქტრინალურად საღვთისმეტყველო დონეზე დოგმატის რანგში აყვანილი იქნა რა ხატების თაყვანისცემა და ასაბუთა თუ რატომ უნდა ვსემდეთ, რატომ უნდა მივაგებდეთ პატივს ხატებს და რაში გვეხმარება ის. საერთოდ ნებისმიერ დოგმატს, ნებისმიერ სწავლებას ქრისტიანულს აქვს პრაქტიკული, ძალიან პრაგმატული მნიშვნელობა. სოტეროლოგიური თვალსაზრისით ეს ნიშნავს ხსნის თვალსაზრისით, ანუ იმიტომ რომ ჩვენს ეკლესიაში ყველაფერი რაც ხდება მხოლოდ ერთი მიზნით, რომ ჩვენი სულები გადარჩეს ღმერთთან მივიდეთ და ამას ქვია ხსნა. და სწორედ აი ამ კუთხით მნიშვნელოვანია ესეც ხატების თაყვანისცემას და ერთ-ერთი რაც შეიძლება ითქვას ძალიან მოკლედ ამასთან დაკავშირებით ის რომ საფუძველი თუ რატომ შეიძლება თქვათ რატომ უნდა პირიქით არა თუ შეიძლება არამედ რატომ უნდა მივაგებდეთ პატივს წმინდა გამოსახულებებს საფუძველი ამისი არის ის რომ ღმერთი რომელიც არის ტრანსცენდენტული ანუ სამყაროს მიღმიერი ნიშნავს იმას რომ მას ვერანაირი საშუალებით ვერ მივიახლებით, ანუ ადამიანური რესურსი, არანაირი ფიზიკური, მატერიალური რესურსი ამ სამყაროს და რა თქმა უნდა ამ სამყაროს ინტელექტს და გონებას ადამიანს არ გააჩნია რომ ღმერთს მიახლოს და იგი იპოვოს. ღმერთი მხოლოდ შეიძლება თქვათ მიხვდეთ რომ იგი არის როცა ამ სამყაროს ვათვალიერებთ როგორც წიგნს ეს სამყარო შეიძლება ასე ითქვას არის გონიერი არსების მიერ დაწერილი წიგნი რომლის კითხვისაცაც ჩვენ ხვდებით რომ ამ სამყაროს ავტორი ყავს. ესე გვასწავლის პავლე მოციქული, ესე გვასწავლის ქრისტიანობა, რომ ღმერთს ჩვენ ხვდებით, რომ არის სწორედ ამ სამყაროს შემეცნებით, მაგრამ და თავად ღმერთს ვერ მივიახლებით, იმიტომ რომ ის როგორც გითხარით, არის ტრანსცენდენტული, ანუ სამყაროს მიღმიერი, მაგრამ ღმერთი არის ცოცხალი, ამიტომ იგი შემოვიდა ჩვენ სამყაროში, შემოვიდა როგორც ადამიანი, ისე ხარა და მიიღო რა ქალწულისაგან ადამიანური ბუნება და ღმერთი შემოვიდა რა სამყაროში აბსოლუტურად ტრანსცენდენტული ღმერთი გახდა იმანენტური ჩვენთან მყოფი, არა როგორც თქვათ იმ მოძღვრებებში, სადაც თქვათ ღმერთი და სამყარო ერთი და იგივეა. არამედ შემოვიდა ისე რომ ღმერთი ღმერთად დარჩა, მაგრამ ამავე დროს მაინც შემოვიდა და ვეხებით რა თქვათ ქრისტეს მიწიერ ბუნებას, ქრისტეს ადამიანურ ბუნებას, მოდი ასე ვთქვათ, ამით ჩვენ ვეხებით ღმერთს, ვხედავთ რა მას, ვხედავთ ღმერთს, გვესმის რა მისი ადამიანური ბაგეებიდან წარმოთქმული სიტყვები, გვესმის თავად ღმერთის სიტყვები. და როდესაც შემოვიდა სამყარო, როცა შემოვიდა ღმერთი სამყაროში, უკვე ეს ქმნის საფუძველს იმისას,
რომ მატერია განიწმინდება ღმერთის მასში და მასთან ყოფობით, მატერია განიწმინდება იმით, რომ ღმერთმა მატერია ეს თავის თავში მიიღო და ყოვლადწმინდა სამების წიაღში არის აყვანილი ადამიანური ბუნება, იმიტომ რომ ვიცით ქრისტეს ამაღლებისას მაცხოვარი აღსდგა ამაღლდა ზეცად და დაждდა მარჯვენით ღმრთისა და მამის. რადგან ღმერთი სამყაროში შემოვიდა, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვიცით რა ჩვენ ეს, ჩვენი დამოკიდებულება სამყაროსადმი, რა თქმა უნდა იყოს ყვანდარი. საერთოდ ჩვენ ერთ-ერთი პრობლემა, რაც მორწმუნე ადამიანებს გვაქვს, ეს არის დავიწყება ღმერთისა. ჩვენ გვავიწყდება ღმერთი, გვავიწყდება რომ არის ღმერთი. ჩვენ ბევრი რამე გვავიწყდება, კაცმა რა თქოს, მათ შორის ჩვენი ბიოლოგიური სიკვდილიც, რომელიც ძალიან ბევრ რამეს შეცვლიდა ჩვენ ცხოვრებაში, თუნდაც იმის გამო იმას გულისხმობ, რომ ჩვენ ნაკლებ ცოდვას ჩავიდენთ, რომ გვახსოვდეს მუდამ რომ გარდავიცვლებით და ცოცხალი ღმერთის წინაშე დავდგებით და გვავიწყდება ის რომ არის ღმერთი. ინტელექტის დონეზე მორწმუნე ადამიანი შეიძლება ეს არასოდეს ავიწყდება, მაგრამ რეალურ პრაქტიკულ ცხოვრებაში ჩვენ ეს გვავიწყდება. და აი შეიძლება ესე ვთქვათ, რომ თვით სამყაროს სიდიადეც კი ჩვენთვის რომ მუდამ ვხედავდეთ, თუ როგორი დიადია სამყარო. აი თქვათ ამბობენ რომ კოსმოსში ვინც გასულა, კოსმონავტები სხვა ვინ გადის იქ. ჯერ კოსმოსში გასულა, კოსმოსურ ორბიტაზე გასულა ჯერ ხომ კიდევ არ ნიშნავს სამყაროს სიდიადის სრულად ჭრეტას, ხო? იმიტომ რომ მაინც დედამიწის ორბიტასთან ახლოს ახარ. ისეთი თავზარდამცემ მშვენიერებაა, რომ უბრალოდ ის ფაქტურად მოგნუსხავს თლიანად და ვერაფრით ვერ მოახერხებ, რომ ის არ გახსოვდეს, არ იყოს შენს არსებაში თლიანად და დაივიწყო. ხო, ასევე მიკროსამყარო არის საოცარი და ასევე თავზარდამცემი თავისი სიღრმეებით, ანუ მიკროს და მაკროკოსმოსიც, მაგრამ წარმოგიდგენიათ რა იქნება, როცა ადამიანს მუდამ კონდეს ხედვა ღმერთისა. როგორ უნდა კონდეს ხედვა ღმერთის? ადამიანი კითხავს, სამყაროს მე ვხედავ ჩემი თვალებით, ჩემი ფიზიკური იმ ხუთი გზნობის ორგანოთი მე შემიძლია შევიგზნო და ღმერთი როგორ უნდა დავინახო? რომ ღმერთის დანახვის ორგანო, როგორც ასეთი, ჩვენ ფიქრობთ ესე, რომ ადამიანს არ აქვს. მართლაც ფიზიკური თვალსაზრისით ღმერთის დანახვის ორგანო ადამიანს არ აქვს, იმიტომ რომ ხუთი გზნობის ორგანო, რომელიც აქვს ადამიანს, იმით ღმერთს ვერ დაინახავ. რო იტყვიან ხოლმე, აბა ღმერთი დამანახე და როგორ და რითი? თვალს ხოლოდ სინათლის აღქმა შეუულია ყურს, თქვა, ხოლოდ ბგერის აღქმა შეუულია და ასე შემდეგ. ანუ ფიზიკის აღქმა შეუულია ჩვენ გზნობის ორგანოებს. როგორ უნდა დაინახო ღმერთი? ადამიანს აქვს უკვდავი სული, რომელიც არ არის მატერიალური, თუმცა კი ქმნილებაა და იმ ქმნილება უკვდავ სულს, რომელიც მატერია არ არის, მაგრამ მაინც ქმნილება აქვს ორგანო, რომელსაც გონებას უწოდებენ და იმ გონების საშუალებით, ეს ინტელექტი არ არის, აი იმ გონების საშუალებით ადამიანს, რომელიც არის თვალი სულის ესე განმარტავს თავად უფალი წმინდა წელში, ამ თვალს შეუულია ღმერთის დანახვა, მაგრამ და უამრავი მიზეზები, მათ შორის ყველაზე მთავარი, რომელიც არის წყარო ამ ყველა მიზეზისა, ადამიანი ცოდვით დაცემული, ანუ ღმერთს დაცილებული არსებაა და ამიტომ იგი ღმერთს ვერ ხედავს, მაგრამ სამაგიეროდ ღმერთმა მოგცა რწმენა. რწმენა საოცარი რამაა, ვისაც უფიქრია ამ თემაზე და ვინც ჩაღმავებულა, ხო საოცრება, აი წარმოედგინეთ მებოდადებო, ვერაფერს ვერ ხედავთ, სხვას, გარდა მატერიისა, მაგრამ ვიცით რომ ღმერთი არის. განასაოცრება არ არის ეს. არათუ უბრალოდ ვიცით, არამედ იმდენად დარწმუნებულები ვართ, რომ ჩვენ ცხოვრებას ვცვლით, ჩვენ ხშირად სიამოვნებაზე უარს ვამბობთ, რომელიც ჩვენ ხორცს უნდა, ჩვენ ხორცს სიამოვნებს, ჩვენი ხორცისათვის ბუნებრივიც კია, უარს ვამბობთ. ოღონდაც მასთან ერთობა გქონდეს. გესმით? ეს მაშინ როცა არანაირი გამოცდილება, მასთან ურთიერთობის არ აქვს გამოცდილება. შეიძლება ითქვას ჩვენი რწმენა აბსოლუტურად ბრმაა, დასაწყის ეტაპზე და მიუხედავად ამისა, როგორ ძლიერია. ჩვენ ხშირად თავსაც კი ვწირავთ ადამიანები. სწორედ აი იმას, რომ ღმერთი არის და საიდან ვიცით? როგორ დავინახეთ? რწმენა. და აი წარმოიდგინეთ გაცოცხლებული რწმენა. გაცოცხლებული რწმენა, როცა შეუძლია ადამიანს უკვე ღმერთი იხილოს. ეს გზა პირდაპირ მოცემულია იგივე წმინდა წერილში და ტარიყვნენ წმინდანი გულითა რამე თუ მათ ღმერთი იხილოთ. გესმით? ადამიანს რწმენა რომ მიეცემა და მერე თუ გულის განწმენდის გზას დაადგება, იგი ღმერთს იხილავს და წარმოედგინეთ ადამიანი, ოღონ ეს ხილვა ხო გესმით, არ არის ფიზიკური თვალით ხიბა, რაღაც სხვა რამეა, ხო? ეს სხვა თემაა. მე უბრალოდ იმის თქვა მინდა, რომ ადამიანი რომელიც ღმერთს დაინახავს, წარმოგიდგენიათ, რა თავზარდამცემი, დიადი განსაცვიფრებელი რეალობის წინაშე დგება. ჯერ სამყარო რა არის და მისი შემოქმედი და როგორ შეიძლება რომ ადამიანს ახსოვდეს მუდამ, უბრალოდ ადამიანი ხედავდეს მუდამ ჭვრეტდეს, მოდი ესე ვთქვათ, მუდამ ღმერთს და მას იგი დაავიწყდეს. და სამყაროში ღმერთის შემოსვლა
ანუ დღეს რასაც ვიხსენებდით ხო ეკლესიაში ხათაყვანისამის საფუძველი სწორედ ეს არის რომ ღმერთი რომელიც უხილავია მიიღო ხატი ადამიანისა და თავად ზეღმერთი გახდა მამის ხატი უხილავი მამის ხატი და ჩვენ დაგვენახა სამყაროში შემოსვლა ღმერთისა ეს ნიშნავს იმას რომ აი ესეთი მაგალითი მოყავს იონე ოქროპირის კონდეს სანთელი რომელიც თავისთავად მშვენიერებაა და კარგია და გასაგებია ხო სინათლის მომცემია და ლამაზია მაგრამ უცებ მზერო ამბობა და სანთელი თავის მნიშვნელობას კარგავს და ის დატვირთვა აღარ აქვს ის ცუდი არ გამხდარა სანთელი მაგრამ ის თავის მნიშვნელობას კარგავს აი ესეა როცა ღმერთი შემოვიდა ჩვენთან ეს ლამაზი და მშვენიერი სამყარო რომელიც ღმერთის ქმნილებაა რომელიც ღმერთმა შექმნა და ყოველ საფეხურზე თავისი შემოქმედებისა როგორც დაბადების წიგნში არის აღწერილი ყოველ საფეხურის დასასრულს პირველი დღე მეორე მესამე გახსოვთ ის ამბობს კარგია თავად ღმერთის სიტყვაა კარგია ყველაფერი კარგია მაგრამ როცა ღმერთი შემოვიდა ეს კარგი თითქოს და გაუფასუდა თითქოს ფასი დაკარგა ცუდი კი არ გახდა მაგრამ აი ღმერთთან შედარებით და იონე ოქროპირი კიდე ესეთ რამეს ამბობს რომ რას დავედებ ზეცას რატო უნდა გამოვიძიო რატო უნდა მაინტერესებდეს როცა თუ რამე სიდიადია ზეცაში ყველაფერი ჩემს გულში ამიტომ რომ ჩემთან არის ღმერთი გესმით აქამა ყველაფერი ჩემს გულში ამიტომ დღევანდელ დღეს კიდევ ერთხელ უნდა გადავხედოთ ჩვენ ცხოვრებას პავლე მოციქული გვასწავლის რომ რასაც არ უნდა ვიქმოდეთ და სულ ერთია ეს ყოფითი საზრუნავია ცხოვრებისეული რაღაც ესეთი ყოველდღიურობა თუ უფრო ამაღლებული იდეალები და ამ შემდეგ ყველაფერს ღვთის სადიდებლად ვიქმოდეთ ჩვენს ღირებულებათა ფასეულობაში იერარქიაში ღირებულებათა იერარქიაში ჩვენ შეიძლება ეს იერარქია ყველა სხვადასხვა ქონდეს მაგრამ პირობითად შეიძლება ასე ითქვას რომ პირველ ადგილზე ალბათ ყველა ნორმალური ადამიანი დააყენებს სამშობლოს მერე ოჯახს ზნეობას ღირსებას შვილებს და ოჯახის წევრებს და ასე შემდეგ მაგრამ აი ამ ფასეულობათა სისტემაში არ შეიძლება ადგილი განუკუთვნო ღმერთს და ასე ვთქვათ პირველ ადგილზე. რატომ? იმიტომ რომ ღმერთს რიგი არ ეკუთვნის, ღმერთი მოიცავს ყველას და ეს ფასეულობათა სისტემა ღირებული მხოლოდ იმიტომ, მათ შორის სამშობლო, ზნეობა, ღირსება, ოჯახი, ახლობელი ადამიანები, იმდენად არის ფასეული, რამდენადაც მათ ქრისტე მოიცავს. ამიტომ ქრისტესათვის განკუთვნილია არა პირველი ადგილი, არამედ ყველაფერი. რატომ? იმიტომ რომ ღმერთი ჩვენთან მოვიდა, ჩვენთან არის ღმერთი. და დღეს როცა მე ხატს მივიახლები და ხატი ერთგვარი სარკმელი გახდა სამყაროში გასასვლელად, ხო? ეს მარტო ხატს კი არ ეკუთვნის, მთელი სამყარო ხატია, შეიძლება ასე ითქვას და ყველაფერი ეს როგორც ფიცარზე დაწერილი საღებავებით ხატი, ეს ღირებულება არის არა ის, რომ თქვათ ის ფიცარია, რომ ის საღებავია, რომ ის მხატვრული ნაწარმოებია, კულტურის ნიმუშია, ლამაზია, მშვენიერია, არამედ ის, რომ მისი საშუალებით მე მის იქით სიღრმეში ვიყურები. ანუ ფიცარს კი არ აქვს მნიშვნელობა, საღებავს კი არ აქვს მნიშვნელობა, ესთეტიკას კი არ აქვს მნიშვნელობა, არამედ იმას, რაც მის მიღმიერია, რაშიც მეხმარება ეს ხატი, რის საძიებლათაც განმაწყობს, ესია მთელი სამყარო, ესია ჩვენი ყოველდღიურობა, ესია ჩვენი რელიგიურობა, ესია ჩვენი კანონები ეკლესიაში, ყველაფერს მხოლოდ მაშინ აღიღებულება, როცა მათი საშუალებით ცოცხალ ღმერთს, იესო ქრისტეს უკავშირდები. რომელიც არის ქვაკუთხედი ჩვენი არსებობისა, ჩვენი ქრისტიანობისა, ჩვენი ადამიანობისა, რომელიც არის მამოძრავებელი ძალა, ყველა დიდებული ღვაწლისა და თავგანწირვისა და სიყვარულისა, რასაც ჩვენ ქრისტეს ეკლესიაში ვხედავთ. ჩვენ როგორც წესი დავასრულეთ ჩვენი მოკლე თუ გრძელი მონოლოგი და თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში დარეკოთ და სანამ შეიძლება თქვათ დაგვირეკავენ და თუ დაგვირეკავენ, ყოველ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია გარკვეულ თემებზე ვისაუბროთ, თუ რაიმე თქვათ შენთვის საინტერესო თემები გაქვს ანა. დიახ. მამა, როგორც ვიცით, ცოდვას ყოველი ადამიანი უნდა ებრძოდეს და რა შემთხვევაში შეიძლება ეს ცოდვასთან ბრძოლამ დაგვაშოროს ჩვენ ღმერთს, როდის თუ ხდება ეს საერთოდ და კარგი კითხვა არის, იმიტომ რომ
ანუ კითხვა ესეთია, რომ ცოდვასთან ბრძოლამ შეგვიძლია დაგვაშოროს ღმერთი. და რა შემთხვევაში? რატომ არის ეს კითხვა კარგი? ჩემი რატომ ფიქრობ, რატომ არის კარგი? იმიტომ რომ ჩვენ ხო ესე მოვიაზრებთ, რომ რადგან ცოდვას ვებრძვით, ეს თავისთავად სიკეთეა. წეღანავს თქვი, ხო? ეკლესიაში არსებული წესები, კანონები, ტრადიციები მხოლოდ იმდენად არის ღირებული, რამდენადაც ის მას ქრისტე მოიცავს, ხო? ისევე შვილის სიყვარული, სამშობლოს სიყვარული იმდენად არის კარგი, რამდენადაც მას ქრისტე მოიცავს. თუ ქრისტე არ მოიცავს, ეს ყველაფერი შეიძლება პირიქით გადაგვარდეს, ხო? ასევე ცოდვასთან ბრძოლაშიც, იმიტომ რომ რა არის ცოდვა? ცოდვა არის ადამიანური დაცემული ბუნების გამოვლინება. შეიძლება ასე ითქვას, ეს არის ჯოჯოხეთის სუნთქვა, იმიტომ რომ ვისაც სულიერი ცხოვრებით უცხოვრია, ანუ ვისაც წმინდა მამები წაუკითხავს, იქ ნახავს, რომ მამები როგორ გლოვობენ საკუთარ თავს, საკუთარ სიკვდილს, სულიერ სიკვდილს გულისხმობ და ამბობენ, რომ ადამიანი ჯოჯოხეთის ფსკერზე იმყოფება თავისი მდგომარეობით და უფლის ჩასვლა ჯოჯოხეთში, რომელიც ისტორიულად მოხდა, ის პრინციპში მეორდება თითოეულ ადამიანთან. შეიძლება ასე ითქვას, უფალი ჩვენ ჯოჯოხეთშიც უნდა ჩაუშვათ და ჩვენც ადამიანით უსუსურად ხელი შევთავაზოთ და უფალმა უნდა ესე ახლა აღდგომის ხალწერაში ადამიანის ხელი ესეა ჩამოკიდებული უსუსურობის ნიშნად და უფალს ამოყავს ჯოჯოხეთიდან. ეს ნამდვილად ესეა და ეხლა როგორია წარმოედგინეთ აი ამ ჯოჯოხეთურ სიღრმეების გამოვლინებასთან ბრძოლა თუ ეს ყველაფერი არ არის გამსჭვალული ქრისტეთი როგორც წეღან თქვი. რა შეიძლება ამას მოყვეს? ნუ წარმოედგინეთ, თქვათ ადამიანში არის სამი უნება, ხო? სიამეთ მოყვარეობა, ანუ გემოთ მოყვარეობა, იგივე სიამეთ მოყვარეობა, რომელიც არის სწრაფო ყოველგვარი სიამოვნებისაგან, როცა სიამოვნება არის წყარო, უბრალოდ წყარო ბედნიერებისა, ხო, ეს შეიძლება ასე ითქვას. მომხოჭელობა, იგივე ვერცხლის მოყვარეობა, როცა ადამიანი ვერძღება ძალაუფლებით, თქვათ ფუფუნებით, სიმდიდრით და ასე შემდეგ, და მესამე დიდების პატივის მოყვარეობა, სიამაყე, ხო? და მე ეს იშლება 8 ძირითად ვნებად და ეს კიდევ თქვათ უამრავ ცოდვებად. მათთან ბრძოლა ეს ნიშნავს მათთან პირისპირ დგომა ნიშნავს პირდაპირ ჯოჯოხეთთან ბრძოლას. თან პავლე მოციქული ამბობს საინტერესო რამეს, როცა მე ესე იგი როცა საუბრობს ამ ცოდვებთან ბრძოლაზე, ის ამბობს, რომ აი ამ ვნებები განეწყობა საბრძოლველად ჩემს წინააღმდეგ და ისეთ კონტექსტში ამბობს, რომ მათ მოიაზრებს როგორც ცოცხალ არსებებს. ახლა თავისთავად ცხადია, თქვათ ნაყროვანება, თქვათ ძალაუფლებისაკენ სწრაფვა თავისთავად ცოცხალი არსება არ არის, მაგრამ მათი საშუალებით ბოროტისული დგება ჩვენს წინააღმდეგ. ანუ ფაქტობრივად მათთან დაპირისპირებით ჯოჯოხეთის ბნელ ძალებს ებრძვით, სადაც ცოცხალი არსებები უკვე დემონები დგება. წარმოგიდგენიათ ადამიანი თუ ზურგის შექცევით დადგება ქრისტესკენ დაივიწყებს მიზანს, ეს არის ასკეტიზმი, ხო? პრაქტიკული ქრისტიანული ცხოვრება. დაივიწყებს მიზანს აი ამ ყოველივესი და შიშველი ხელებით შეერკინება. რა შეიძლება დაემართოს ესეთ ადამიანს? უკეთეს შემთხვევაში გავა დრო და ხელს ჩაიქნევს, მაინც არაფერი არ გამოდის. განკითხვა მაგალითად, რამდენი წელია ზოგიერთი ჩვენთაგანი უსმას ახლა თქვა ამ გადაცემას. ზოგი 20 წელი განკითხვას ებრძვის, ხო ისევ ებრძვის. ან მაგალითად ზოგი 20 წელი ებრძვის თქვა გონების გაბნებას ლოცვაში, ხო? ღმერთს ელაპარაკები, თან არ ელაპარაკები, 20 წელი საკუთარ თავს ატყვილებ ფაქტიურად. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რამდენი ისეთი არსებობს, ეს ორი მაგალითი მოვიყვანე. ბოლო ადამიანი ხელს ჩაიქნევს. ეს უკეთეს შემთხვევაში. აბა უარესი რაღა ადამიანი ეკითხავს. უარესი ის არის, რომ აი რას დონ კიხოს დაემართა. ქარის წესქვილებს ბრძოლა დაუწყო. შეიძლება დაგლეწოს და დაგანგრიოს. და ისე შეიძლება ეს სული იქიდან ჯოჯოხეთური შენში გადმოვიდეს და რა ხდება ამ დროს? ადამიანი ჩავარდეს სასო წარკვეთილებაში. აი ეს მომენტი არსებობს და ადამიანმა შეიძლება აგერ იუდასაც დაემართა. საშნელება ჩაედინა, თავი მოიკლა. პირისპირ დარჩა ადამიანური დაცემული ბუნების უღირსებასთან, რომელიც ღალატში გამოვლინდა. პირისპირ დარჩა, ვერ გაუძლო და თავი ჩამოიხრჩა. ხოლო პეტრე მოციქული, რომელიც ასევე უარყოფს ქრისტეს, მაგკაც არ ვიცნობო, პეტრე ამბობს ქრისტეზე მაგკაც არ ვიცნობო, იგივე არ დაემართება, რაც იუდას, იმიტომ რომ პეტრესათვის უმაღლესი ღირებულება არის ქრისტე. იუდასთვის უმაღლესი ღირებულება თავად იუდაა. როცა მე ცოდვას ვებრძვი, არ დამავიწყდეს არასოდეს, უნდა რომ ჩემთვის უმაღლესი ღირებულებაა ქრისტე, ოღონდ ქრისტე არა აბსტრაქცია, არა განყენებული, არამედ ჩემი ზეციური მეგობარი, ძმა და მამა. ესე მიწოდებს ის, ჩემ ძმანი ხართ, მეგობარი ხართ, ღმერთი ჩემი და ღმერთი თქვენი, ხო? აი, რომელსაც მე უყვარ ვარ, რომელსაც უნდა რომ იქ ვიყო, სადაც ის არის. რომელიც არ არის მე არ განგჯი თქვენ, არამედ სიტყვა, რომელსაც მე ვიტყოდი, ის განგჯი თქვენ, რომელმაც განაჩენი გამომიტანა ჯვრიდან მამაო მიუტევე, მათ რამე თუ არ იციან, რასაკეთებენ და როცა მე ვიცი, რომ ქრისტე ჩემთან არის, არასოდეს არ დამტოვებს. და როცა მე ვიცი ცოდვას რატო ვებრძვი ქრისტესთან ერთად, აი მაშინ უკვე ცოდვასთან ბრძოლა იქნება
კეთილი ნაყოფის გამოღები. ხოლო თუ ესე არ არის, მაშინ კიდევ ვიმეორებ, დავილეწები როგორც დონ კიხოტე დაილეცა, ეს ერთი და მეორე ძალიან ხშირად ცოდვასთან ბრძოლა მომყოფებს ამ წუხარებაში, აი წარსულში რაღაცები მოხდა ჩემ ცხოვრებაში, ცუდი, ბევრი, ეს ცოდვასაც უკავშირდება ვიხსენებ, ვიდგუნები, ეს შეიძლება ჩემსა და ღმერთშუა ჩადგეს. ამიტომ ყოველთვის ნებისმიერ, პატარა გამოძრავდით ხო ეკლესიაში. პატარა რაღაცა შეასრულეთ. ესე ნებისმიერ ამას ეხება, ყოველთვის ქრისტესთან ერთად. ეს იგივეა რომ სული წმინდასთან ერთად, მამის კურთხევით, ყოვლა წმინდა სამებასთან ერთად. ყოველთვის ჩვენ ვიბრძვით, ვლოცულობთ, ვმარხულობთ, შევღაღადებთ, ვერდგულებთ ქრისტესთან, სულიწმინდასთან, მამასთან ერთად. მამა, როგორც ვიცით, ღმერთი არის სიყვარულისა და სიკეთის წყარო. და ეს სახარებაში მრავალგზის დასტურდება, მაგრამ იგივე მათეს 23 თავში, როცა ეს ფარისევლებს ელაპარაკება, მან ცოტა მკაცრი მსაჯული სახე აქვთ, ორგულებს, სოფს უწოდებს და აი როგორ უნდა შევაზავოთ ჩვენში ჩვენ სულიერ ცხოვრებაში ღმერთი როგორც სიკეთის წყარო და ამასთანავე როგორც მკაცრი საჯული, რომ არც ძალიან ლიბერალურები გავხდეთ და არც ძალიან სასწარკვეთილებაში გადავარდეთ. ესე იგი, ჩვენ სტუდიიდან გითხრეს, რომ ნომერი მითითებულია ეკრანზე, რომელზეც თქვენ შეგიძლიათ დაარეკოთ პირდაპირ ეთერში. ანუ როგორ შევაზავოთ ქრისტე როგორც სიყვარული და აბსოლუტური სიკეთე და საჯული, სამართლიანი საჯული. ეს რთულია ეს თემა. რატომ? ამაზე მრავალგზის გვისაუბრია და ალბათ პერიოდულად მოგვიწევს ამ თემაზე საუბარი, როგორ შევაზავოთ. უკიდურესებები არ უყვარს საერთოდ ქრისტიანობას. ჩვენ უკიდურესობებში როცა ვარდებით, ან სრულ ლიბერალიზმში და გულგრილობაში ჩავარდებით, ან ნიჰილიზმში, რელიგიურში, ან ძალიან მკაცრი იურიდიული სული შემოდის ჩვენში ძალიან და ფაქტობრივად მივიღებთ იმ დასავლური სახის ქრისტიანობას, სადაც ღმერთი მოსამართლეა, მეშმაკი პროკურორია, ქრისტე შეიძლება თუ ადვოკატი იყოს ამ შემთხვევაში და აი ამ კაცრი საჯულის წინაშე წარდგებით, სადაც ხდება გამოსყიდვა, სიკეთების დაგროვება და აქედან გამომდინარე თქვათ ინდულგენციებისა და თქვათ ინკვიზიციის არსებობა და ასე შემდეგ. მე ხლა ამ შემთხვევაში კათოლიციზმის კრიტიკა სულაც არ მინდა, უბრალოდ მე და როცა ვსაუბრობ ამ თემებზე, სულაც არ მინდა იმის თქმა, რომ მართლმადიდებლობისათვის ეს ყველაფერი უბრალოდ რეალური ეკლესიისათვის ეს ჩვენთვის ყველაფერი უცხოა, პირიქით ჩვენში ძალიან კარგად არის ყველაფერი გამჯდარი, თუმცა დოქტრინალურ დონეზე მართლმადიდებლობას ეს არასოდეს არ მიუღია. და ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, თქვათ, იმისა, რომ ღმერთი აი ესეთი კითხვები ჩდება და ბუნებრივია რომ ჩდება, ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის ის, რომ ჩვენ ძალიან ხშირად ვსაუბრობთ ღმერთის შესახებ და ძალიან ხშირად ჩვენ გვაქვს ცოდნა ღმერთის შესახებ და ჩვენი ღვთისმეტყველება აი ამ თეორიიდან არ გამოდის. და შეუძლებელია ღმერთზე ისაუბრო როგორც განყენებულ კატეგორიაზე, ფილოსოფიურ კატეგორიაზე და ღვთისმეტყველება შენთვის იყოს თეორიული ცოდნა და შეუძლებელია რომ ან იურიდიზმამდე არ მიხვიდე, ან კიდე, ესე იგი, ძალიან, ესე იგი, უკიდურეს ლიბერალიზმამდე არ მიხვიდე. და სარი ეთერში ამ თემას ორ წუთი დავასრულებ და გიპასუხებთ, მოგისმენთ. და გამოსავალი ერთადერთი აქ არის ის, რომ კონდეს ცოცხალი ურთიერთობა ღმერთთან. როგორც კი ადამიანს ცოცხალი ურთიერთობა ეწყება ღმერთთან, ანუ რასაც ნამდვილი ქრისტიანობა ქვია, უკვე ეს პრობლემები მოიხსნება. და აღმოაჩენ ერთ რამეს, რომ ესე იგი ზოგადად ჩვენ მართლაც არ შეგვიძლია ღმერთთან ყოფნა, ჩვენი დაცემული ბუნების გამო და ღმერთი მართლაც თქვათ შეგვიწნარებს და უყვარვართ, ამოდოს მე პიროვნულად მე ხშირად ვაშავებ მის წინაშე და ეს ჩემში ბადებს დამნაშავის და დანაშაულის გზნობას ცოცხალი ღმერთის წინაშე, მაგრამ აქ ხდება უკვე ცოცხალი ღმერთი აკომპენსირებს ჩემს, ესე იგი თუ მაგალითად მე მაქვს აი ესეთი განწყობა, რომ ნუ ესე იგი რა მოხდა ახლა მე სწორი სულიერი ცხოვრების შემთხვევაში მეტნაკლებად, რომ ნუ ღმერთი მოწყალია და პრობლემა არ მაქვს, მაშინ ცოცხალი ღმერთი ჩემში ისეთ განწყობებს ბადებს, რომ მე ცოტა მეტად შემეშინდეს, იმიტომ რომ უპასუხისგებლო არ ვიყო, მაგრამ ამ დროს თუ ჩემი შიში ძალიან ძლიერდება და შეიძლება სასწორკვეთილებისგან წამიყვანოს, ღმერთი მეფერება მახალისებს და სიხარულს
სოციალურს მაძლევს. გესმით, ცოცხალია ღმერთი, მამა, ღმერთი და ის არ მოქმედებს როგორც ხისტი კანონი, ის მოქმედებს როგორც ცოცხალი არსება. ამიტომ რეალურ პრაქტიკულ ცხოვრებაში ეს პრობლემა დაძლეულია. ზარია შემოსული. მე გაითიშა ზარი. თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, კითხვა შეგიძლიათ დასვათ. საღამო მშვიდობის, მოგესალმებით. გაიხარეთ. ესეთი შეკითხვა მექნებოდა მამაოსთან. ესე იგი, ერთ-ერთ გადაცემაში ყავდა სტუმარი, უბრალოდ არ დავასახელებ, ერთ-ერთ ტელეკომპანიაში და მას ესეთი ქალბატონი იყო და ესეთი შეკითხვა დაუსვეს, რომ უნდათ რომ ან ეთქვა, რომ ან ლიბერალია, ან კონსერვატორი. და აი ამის თითქოს ვიზნობდი, რომ ან ერთი უნდა ეთქვა, ან მეორე, რომელი ხარ თუ ეკითხებოდა და მე შეკითხვა მაქვს მეუფესთან, მამაოსთან, ესე იგი, თუ რა შედეგები მოაქვს, როდესაც ან მარტო ლიბერალი ხარ და ან მარტო კონსერვატორი, მე ვფიქრობ, ეს ორივე სინთეზში არის მხოლოდ ჩემი აზრით, თუ თავსნებას მიცემ ჭეშმარიტება. ამის გარეშე მე ვფიქრობ, ეს არის უკიდურესობები და თქვენთან მინდოდა მეთხოვნა შედეგები რა მოაქვს, როცა მხოლოდ ერთი ხან, ან მხოლოდ მეორე. დიდი მადლობა, კარგად გრძანდებოდა. გაიხარეთ. ფაქტობრივად ანა ეს მე მგონი ეს კითხვა დაახლოებით ეხმიანებოდა ეხლა ჩვენ საუბარს, არა? შეიძლება ასე ითქვას. რა ვიცი, მე ეს ვფიქრობ, რომ მოკლე პასუხი ესეთია ამ კითხვაზე, ესეთია, რომ ერთის და მეორეს გვაკარგინებს მთავარს. რისთვისაც ქრისტიანული რელიგია არსებობს, ქრისტეს გვაკარგინებს. საერთოდ ქრისტიანი არათუ თქვათ არ უნდა ამბობდეს, რომ მე ვარ კონსერვატორი, ან მე ვარ ლიბერალი. ეკლესიაში ქრისტიანისათვის ესეთი სიტყვაც კი როგორიც ქრისტიანობა, ესეც კი რაღაც თითქოს გეხამუშება, ხო? ქრისტიანობა. ახლა მე მინდა მაგალითად ესეთი შინაგანი ექსპერიმენტი ჩავატარო ხო ჩემთვის. წარმოგიდგენთ მოციქულთა ეპოქაში რო გადაგვისროლონ ახლა და პავლე მოციქული საუბრობს და ჩვენ მივიდეთ მიკროფონით და უთხრათ, თქვენ ქრისტიანობას ხადაგებთ? ან იოანე მოციქულს უთხრათ, თქვენ ქრისტიანობაზე წერთ, ნუ ხო რაღაც გვეხამუშება, ხო? შეიძლება ბოლომდე ეს ჩამოყალიბებული ფორმულა არ მაქვს ამისი რატო გვეხამუშება, მაგრამ ხო გვეხამუშება. იოანე ქრისტიანობა ქრისტეს ხადაგებს, ქრისტეს საქმეს აგრძელებს, ხო? ანუ ქრისტიანობაც კი თითქოს ცოცხალ ქრისტეს მაცილებს და რაღაც მშრალი დოქტრინაა და წარმოგიდგენთ ლიბერალიზმი, თქვათ კონსერვატიზმი, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ყველაზე მთავარს გვაკარგინებს, ცოცხალ ღმერთს გვაკარგინებს და რა ვიცი ცოცხალ ღმერთს რო დაგვაკარგინებს, მე რამდენი პრობლემა შეიძლება იყოს. ლიბერალიზმი თან ნახეთ თვითონ ეს სიტყვები ცუდი ხომ არ არის. ლიბერალიზმი თავისუფლებიდან გამომდინარეა, ხო, როგორც მე ვიცი. კონსერვატიზმი რა, ესე იგი ტრადიციის ერთგულება, ტრადიცია თავისთავად დიდებული რამეა, მაგალითად ძალიან მე მაგალითად ადამიანი რო ვარ, ეს გენეტიკა რომ მაქვს, ეს ტრადიცია ადამიანიდან მომყვება, ხო? ეს გენეტიკური ტრადიციაც არსებობს, ხო, რაღაც გარკვეული უამრავი რამეა ისეთი, რაც ჩვენ ტრადიციით მოყვება და ჩვენ ველოსიპედს არ ვიგონებთ, იგივე ტექნიკურ სფეროში, სოციალურ სფეროში, ხო? ტრადიციით გვეძლევა ის, რომ ჩვენ დღეს აი ესეთი ცივილიზაცია გვაქვს და არ გამოქვაბულებში არ ვცხოვრობთ, ხო? ტრადიციას ბევრი რამე სასიკეთო მოაქვს და კონსერვატიზმი ტრადიციის ერთგულება ნიშნავს. თავისთავად არც ერთია ცუდი, არც მეორე. მაგრამ უბრალოდ ნებისმიერი უკიდურესობა, ცალმხარეს გაჭრა ყოველთვის თავარს გვაკარგინებს. ახლა ქრისტეს რო დაკარგავ, მერე უკვე რაფორმებს შეიძლება. შეიძლება ადამიანი რაღაც კონსერვატულ მიმდინარეობას ეკუთვნოდეს და თავის თქვათ დოქტრინალურად თავის მოძღვრებას რო ავრცელებს, ძალიან ლიბერალი იყოს, შეიძლება ადამიანი ლიბერალის ავრცელებდეს და ისეთი ხისტი და დესპოტური იყოს თავის გამოვლენებებში, გესმით? ეს უკვე სიტყვების თამაშია და პრინციპში და აგრესიულიც იყოს, ჩვენ ამის მაგალითები დღესაც გვაქვს აგრე სამწუხაროდ. ამიტომ რა ვიცი, მე მოკლე პასუხი ასეთი მაქვს. თუ მე მეტყვიან, რომელი ხარ, მე მეტყვი არც ერთი, არც მეორე. მე მინდა ვიყო ქრისტიანი და ესეა. და მახინჯი ფორმები ახლა თქვენ თუ მახინჯ ფორმებს გულისხმობთ, გავიხედოთ ნებისმიერი უზნეობა, ადამიანების დაჩაგვრა, სოციალური სიდუხჭირე, თავისუფლების შეზღუდვა პიროვნულ დონეზე და ზნეობრივი თვალსაზრისითაც და ასე შემდეგ.
ის აგრესია, რომელიც თქვათ, ჩვენ საზოგადოებაში არსებობს და ყველაფერი უბედურება სწორედ ამ უკიდურესობების ბრალია. აი ესეა. მამო, სახარების სიტყვები ითხოვდეთ და მოგეცემათ. როგორ უნდა გაიგოს ეს მორწმუნე ადამიანმა სწორად და რა უნდა იყოს მთავარი სათხოვარი ჩვენი ღვთისგან? ხო, ცოტა საქმე იმაშია, რომ ჩვენ სახარების მაგ სიტყვებს ალბათ ვერ მოვიაზრებთ იმ სიტყვებისგან განცალკევებულად, სადაც უფალი ამბობს, რომ როგორ შეიძლება რომ მამამ ესე იგი შვილს მისცეს ანუ პური ითხოვოს და როგორ შეიძლება ქვა მისცეს, თევზი ითხოვოს და გველი მისცეს, კვერცხი ითხოვოს და მორიელი მისცეს და თუ მამამ მიცისო, მიწიერ მამამ კეთილი მისაცემელი რა არისო, მით უმეტეს ღმერთმაო. ალბათ ამ კონტექსტის გარეშე ვერ იქნება ეს განსახილველი, თუმცა ზოგი ამბობს, რომ ეს სიტყვა, საღვთო სიტყვა მუშაობს ყველა შემთხვევაში ადამიანის შინაგანად რასაც ითხოვს ცხოვრებაში იმას იღებს. შეიძლება ზოგ შემთხვევაში ესეც იყოს. იმიტომ რომ ღვთის სიტყვა ხანდახან მუშაობს როგორც კანონი სამყაროში. ამიტომ ამბობს უფალი, რომ მე როდესაც მე კი არ განგჟით მომავალში, მე კი არ განგჟით თქვენ, არამედ თქვენ ყავთ თქვენი მსაჯული ეს სიტყვასა, რომელსაც მე ვიტყოდე, მამ სიტყვამ განგსაჯოს თქვენ. ნახეთ რა უცნაურია. ღმერთი როგორც ცოცხალი არსება, რომელიც მოყვარულია ადამიანისა, ის არასოდეს არ გამოდის რაღაც ესეთი კაცრი მსაჯულის როლში, მაგრამ პირიქით ვიმეორებ, მან წეღანას გითხარით, მან თავისი განაჩენი გამოგვიტანა უკვე ჯვარზე, მამაო მიუტევე, ჩვენზე თქვა, რამე თუ არ იციან რას აკეთებენ. მაგრამ ამავე დროს მან თქვა სიტყვა და ამბობს, რომ ეს სიტყვა იქნება თქვენი გამსჯელი. ნახეთ, ღვთის ნათქვამი ხშირად როგორც კანონი, ხშირად შეიძლება ვფიქროთ ხისტი კანონიც კი მოქმედებს, რომელიც ჩვენ არ მოგცემს თავის მართლების საშუალებას. თავს ვერ დავიძრენთ ღვთის სიტყვიდან და ვერ ვიტყვით, რომ მაშინ მე ესე მეგონა, ან ისე ვფიქრობდი. ხო, ამ შემთხვევაშიც შეიძლება ეს აქაც გადმოვიტანოთ და ითხოვდე და მოგეცემა და თუ ადამიანი რაღაცა ცუდს ითხოვს თავის შინაგანი მდგომარეობით შეიძლება მან თავის საწადეს მიაღწიოს კიდევაც, თუმცა რომელიც მისთვის ეს განსაჯელი აღმოჩნდება, მაგრამ თუ პირდაპირ ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობის კონტექსტში აღვიქვავთ ამას, მაშინ ღმერთი არავითარ შემთხვევაში არ მოგცემს იმას, რაც ჩვენთვის საზიანოა. ყოველ შემთხვევაში თუ ჩვენ ამას ლოცვით სფეროში გადავიტანთ და თქვათ სწორესულიერ ცხოვრებაში გადავიტანთ, მაშინ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ცოტა თხოვნა რაიმეს თხოვნა ღმერთისგან ცოტა სახიფათოა. იმიტომ რომ არსებობს ერთი პრობლემა, რომელიც ახლა ახალმოსულ რომელიც ეკლესიაში ახალი მოსულია, ჩვენ სახარებაში გვაქვს ამის მაგალითები, როცა ადამიანი მოდის ეკლესიაში, მას შეიძლება ქონდეს რამე მიწიერი პრობლემა. თუმცა ვიცით, მხოლოდ ადამიანი თუ მიწიერი პრობლემით მოდის, უფლის სიტყვები როგორია, როდემდე ვიყო მე თქვენთან, როდემდე თავს ვიდებდე თქვენსას, უფალს არ მოსწონს, როცა ადამიანი მიწიერი პრობლემებით დატვირთული ეს ლოცვები არ მცირდება და მხოლოდ მიწა აინტერესებს. ანუ ადამიანს რელიგიურ ცხოვრებაში მხოლოდ აინტერესებს მიწიერი. ეს რა თქმა უნდა პრობლემა. თავიდან ეს შეიძლება, მაგრამ თუ სულესია ეს პრობლემა. ეს ესია. იმიტომ რომ ადამიანს უნდა თუ ის სწორესულიერი ცხოვრებით იწყებს ცხოვრებას, ადამიანმა უნდა დაინახოს თავისი მთავარი პრობლემა. ადამიანური თავისი პრობლემა, ყველაზე მთავარი პრობლემა. ეს პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ არის ღმერთი, წაღწეღანაც გითხარით დასაწყისში, ღმერთი არის, არის ღმერთი, არ შეიძლება ამის დავიწყება, იგი ცოცხალია. მე უნდა ბუნებრივად ვქონდეს ეს, ბუნებრივად. აი როგორც სცენარეს აქვს ბუნებრივად დევს სცენარაში, რომ ილტვის სინათლისკენ და იზრდება სინათლისკენ და ცოცხლობს სინათლით, აი ესე ცოცხლობს ადამიანის სული ღმერთით და თუ ვირწმუნით თუ ეს დავინახე, ბუნებრივია, რომ მე ეს ჩემ ცხოვრებას თლიანად უნდა სulides, ხო? მე უნდა მინდოდეს მასთან ყოფნა, მე უნდა დავიწყო მისი ძიება, ვინც ვირწმუნე მისი ძიება და აი მე აღმოაჩენს ადამიანი, რომ ეს არც ისე იოლია, მას პრობლემა აქვს, მას აქვს სერიოზული პრობლემა მასთან დაკავშირებით და იწყება საკუთარი თავის ხედვაც ამის პარალელურად და აღმოაჩენს, რომ ჩვენი არსება არ იძლევა საშუალებას ღმერთთან ყოფობის. და მე ვიწყებ წვალებას, რომ ესე იგი როგორმე მოვახერხო, მაინც არ გამოდის. გავიდა 1 წელი, 2 წელი, 5, 10, 15, 20 არ გამოდის. ბოლო-ბოლო მე უნდა მივხვდე, რომ ჩემთვის ეს არის შეუძლებელი. მე მახსენდება წმინდა წერილში რომ წერია, რომელსაც მე სულ ვკითხულობდე, რომ ადამიანისათვის ეს შეუძლებელია და
ჩემ წინაშე დგება მთავარი პრობლემა. მე მინდა ღმერთი, მაგრამ ეს ჩემთვის შეუძლებელია. მინდა და შეუძლებელია. ხო გესმით ეს და შეუძლებელი რას ნიშნავს? რჩები ღმერთის გარეშე, ანუ ამას ქვია დაღუპვა. წარწმე და ცუდი სიტყვა მძიმე, მაგრამ ესია, ანუ როცა ადამიანი ვერ ცხონდება. და ამიტომ ადამიანის მთავარი სათხოვარი არის მაცხოვნე, შემიწყალე. გესმით, მაცხოვნე, შემიწყალე. იმიტომ ლოცვების 80% თუ 90% რა ვიცი, არის შემიწყალე. რატომ? იმიტომ რომ ეს არის ყველაზე ესეთი სათხოვარი, მნიშვნელოვანი. ეხლა ამ შეწყალების გზები როგორია? მე შეიძლება მეგონოს ასეთი ან ისეთი, ასე მოვიქცე, რომ უფრო კარგად მივიდე ღმერთთან თუ სხვანაირად მოვიქცე, მე ამაშიც წმუნდები ნელ-ნელა საკუთარი ტყავით წმუნდები, რომ მე მგონია რომ ეს არის ის გზა, რითაც მე ღმერთთან უფრო ახლოს მივალ, მაგრამ აღმოჩნდება რომ არა, მე მგონია ის გზა, მე მგონია და მე ხვდები, უნდა უთხრა, იყავ ნებაშენი. და აღმოჩნდა ყველაზე მნიშვნელოვანი სავედრებელი და სათხოვარი ეს არის უფალო მაცხოვნე, ანუ წარწმედისაგან და ჯოჯოხეთისაგან მიხსენ და იყავ ნებაშენი. აი ეს ორი რამ. როცა აი ეს ორი რამ ხდება ყველაზე მთავარი სათხოვარი ჩემში და ჩემთვის. მაშინ საოცარი რამე ხდება. ოღონ ეს არა თეორიულად, არამედ აი საკუთარი გამოცდილებით, რომ იცი რომ მორჩა, მიხვედი აქამდე, რომ ეს ესია. რა თქმა უნდა, ცოტა ეკლესიასაც უნდა დაუჯეროთ ამას რო გვასწავლის, ხო? მე ადამიანი საოცრად მშვიდდება. იმიტომ რომ ყველაფერი დანარჩენი მიუნდია ღმერთისათვის. უფალი ესეც გვასწავლის, სასუფეველი ეძებეთ. და ყოველივე დანარჩენი ვიცი რა თქვენ რა ბევრი რამე გჭირდებათ ამ სოფელში არსებობისათვის ყველაფერი დანარჩენი სასუფეველის ძიებას მოყვება ოღონ არა ისე მექანიკურად თავზე დაყრილი არამედ ცოცხალი ღმერთის მიერ მიზანმიმართულად მოცემული შენთვის ხან წასახალისებლად ხან დასაფიქრებლად და ასე შემდეგ ამიტომ ყველაზე მთავარი სათხოვარი ეს არის ცოტათი განსხვავდება ახლობლისათვის ლოცვა როცა ჩვენს ახლობელს უჭირს, თქვა ჯანმრთელობის თვალსაზრისით, ჩვენ ძალიან ხშირად და ყოველთვისაც უნდა ვევედრებოდეთ განკურნებას. ამის მაგალითს ისევ წმინდა წერილი გვაძლევს, ხო? უფალო შეეწიე, ტკივა, უფალო დაეხმარე, უჭირს. გესმით? ეს საკუთარ თავზე, თქვა, განკურნე, თქვა, სამსახური, შეიძლება ესე აკრძალული არ არის. მაგრამ მე ვამბობ უმაღლეს სათხოვარს. შემიწყალე და იყავ ნებაშენი. და სხვისთვის შეიძლება უკვე ყველანაირი. საკუთარ თავზე ჯობია ეს, იმიტომ რომ ღმერთი შენ რომ გიჭირს, შენ რომ თქვათ კურნება გჭირდება, შენ რომ სამსახური გჭირდება, შენ რომ უამრავი რამე გჭირდება, ეს ღმერთმა იცის. მას სხვა რამე უნდა შენგან. მას შენი ცოცხალი სული უნდა დაინახოს, რომ შენ ანთებული ხარ. გესმით? აი ეს არის. და ეს ამგვარი ურთიერთობა უანგარო. ხო და მესამე ტიპის, რა თქმა უნდა, უბრალოდ რომ გიხარია რომ ღმერთი არის. აი გიხარია და თელი ეს სადიდებლები რაც კი არსებობს დიდება შენ და უფალო ხო 1000-ნაირი ფორმულირება ამ სიტყვაში 1000-ნაირად გამოხატული თელი ეს სადიდებელი არის ბავშვური სულის უანგარო სიხარული ჟრიამული ბავშვები რო ესე იგი ესე გამოხატავენ თავიანთ ესე იგი სიხარულს ხო აი უხარიათ ახლა არც ისიან რა უხარიათ აი ეს ჩვენი სიხარულის გამოხატულება სადიდებელი არის ჩვენი სიხარულის გამოხატულება რო ღმერთი არის ღმერთი არის და როგორ არ მიხარობდეს გესმით აი ეს განწყობა იმიტომ რომ ღმერთი რო არის ეს ნიშნავს თუ რამე სიკეთეა მე რო ის ადამიანი მიყვარს მე რო ეს ადამიანი მენატრება მიჩვენთვის რომ აი ეს სიყვარულო ძვირფასია ის არ დამთავრდება არასოდეს იმიტომ რომ ღმერთი არის და სიყვარულს არ დაამთავრებს აი ეს არის ყველაზე მაგარი თავარი სათხოვარი ანა ზარია შემოსული მე გისმენთ აბა თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში კითხვა დასვათ გამარჯობა დაგლოცით მამო ქრისტემ დაგლოც მამო მაინტერესებს ძალიან უამრავი ადამიანი ამბობს რომ საქართველოს არის ღვთისმშობლის წეხვედრი ქვეყანა და მაინტერესებს რაში გამოიხატება ეს ხო ეგ ცოტა ისეთი კითხვა რომელიც მე ყოველთვის მძიმე ჩამაფიქრებს ხოლმე. ეს საეკლესიო გარდამოცემა, რომელსაც მარტო საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია რომ ამბობდეს, რა თქმა უნდა, შეიძლება დაჭვის შეტანა, მაგრამ ამ გარდამოცემას იმეორებს სხვა ადგილობრივი ეკლესიებიც, ანუ მსოფლიო ეკლესიის საკუთრება ეს გარდამოცემა,
ასეთ ტრადიცია, როდესაც ესე იგი უფლის ამაღლების მერე მოციქულებს ევალებათ მოციქულობა თელ სამყაროში და ყველას თავისი ადგილი განეკუთვნა, სად უნდა გაიტანოს ღვთის სიტყვა და ღვთისმშობელიც იღებს ამაში მონაწილეობას და მას წილად ერგო საქართველოს. მერე იგი თავის მაგივრად წმინდა ნინოს ანდრია პირველწოდებულს ჯერ, რომელმაც ღვთისმშობლის ხატი ჩამოიტანა. ანდრია პირველწოდებული ღვთისმშობლის ხატით ჩამოდის საქართველოში, ეგრეთ წოდებული აწყურის ხატის სახელწოდებით არის ეს. ცნობილი, საიდანაც შემოვიდა ანდრია და ფაქტიურად იქ მოღვაწეობდა და ღვთისმშობლის ხატი შემოაბრძანა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ხატი ხელთუქმნელი იყო, როგორც ის ხატი ხელთუქმნელი, რომელიც ანჩის ხატად იწოდება, იგივე ავგაროზის ხატად. და შემდგომში უკვე წმინდა ნინო საბოლოოდ ამ მისიას განასრულებს, როცა იგი ასევე ღვთისმშობლის წარმოგზავნილია და თან თავადაც პატარა გოგონა და ეს ეს ამას ნიშნავს. მაგრამ ამის იქით ეს რას ნიშნავს? ანუ ისტორიულად ამას ნიშნავს და თუ თქვენ გაინტერესებს ამის იქით რას ნიშნავს? არავითარ შემთხვევაში ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რაღაც საკუთარი თავი მოვიწონოთ ამით და ვიტრაბახოთ. ეს ნიშნავს უპირველეს ყოვლისა პასუხისგებლობას. თუ ჩვენ გვაქვს ის ცოდნა, რომ პოტენციაში ჩვენ შეიძლება ღვთისმშობლის ახლობელები გავხდეთ ძალიან ვითარცა შვილები, მაშინ ჩვენ უნდა გავიხსენოთ, ვის ეწოდება სახარებაში ღვთისმშობლის შვილი. ზოგადად ღვთისმშობელი ყველას დედაა, მაგრამ აი მიზან მიმართულად ვის უწოდა უფალმა, ანუ ძეღმერთმა, თავად ღვთისმშობლის ნაშრომმა ადამიანურად, ვის უწოდა ღვთისმშობლის შვილი. ღვთისმშობლის შვილი, ყოვლადწმინდა მარიამის შვილი უწოდა იოანე მოციქულს. რატომ? იმიტომ რომ იოანე იყო ერთადერთი მოციქულთა შორის, რომელმაც გოლგოთამდე უერთგულა უფალს. ახლა გადმოვიტანოთ ჩვენზე. ესე იგი, რა გამოდის? თუ ჩვენ უფალმა დაუშვა და ჩვენ გაგვაგებინა, რომ შენ ქართველოერო, ჩემი დედის წილხვედრილი ქვეყანა ხარ, ეს ნიშნავს, რომ პოტენციაში მისი შვილი უნდა გახდე, მაშინ კეთილი ინებე და შენი ვალდებულება აღასრულე, რომელიც უნდა გამოვლინდეს იმაში, რომ ჩვენ გოლგოთამდე უნდა უერთგულოთ ქრისტეს. და შემდეგ უკვე ახალი კითხვა, რას ნიშნავს გოლგოთამდე ერთგულება მაცხოვრის? რას ნიშნავს კონკრეტულად რაში უნდა გამოვლინდეს? და თუ ეს ამაში არ გამოვლინდება, მაშინ ჩვენ როგორც შეურაცხყოფელი ჩვენი ვალდებულებისა და ეს იგივეა რაც თანამდებობისა, თანამდებობა და ვალდებულება სინონიმებია, იმიტომ რომ თანამდები ვალს ნიშნავს. ჩვენი თანამდებობისა, ღვთისმშობლის შვილობა რასაც ქვია, აქედან გამომდინარე პასუხისგებლობისა, იმიტომ რომ ყოველი პასუხისგებლობა შესაბამისია იმ თანამდებობისა, რომელიც გვიკავია, მე მგონი ჩვენ მაინდა-მაინც სახარბიელო მდგომარეობაში არ ვიყოფებით. მით უმეტეს, სამყაროში არსებობენ მართლმადიდებელი ერები, ადგილობრივი ეკლესიები, რომლებიც, რა თქმა უნდა, მართლმადიდებლობაში ყველას განსაკუთრებული სიყვარული აქვს ღვთისმშობლისა, იმიტომ რომ ღვთისმშობლობა არის ჩვენი ერთგვარი გასაღები იმისა, თუ რამდენად ქრისტიანი ხარ. ღვთისმშობლისადმი დამოკიდებულებით განისაზღვრება შენი ქრისტიანობის ხარისხი. ეგ სხვა თემაა. და ჩვენ ხედავთ, რომ აი მაგალითად მახსენდება რუსეთის ერთ-ერთი მონასტერი ფსკოვო-პეჩორის ლავრა. ეს არის ულამაზესი მონასტერი, 500 წლოვანი, 5 საუკუნოვანი ცოტა მეტი ისტორიით, სადაც არასოდეს შეჩერებულა წირვა ლოცვა, არც კომუნისტების დროს, არც გერმანული ოკუპაციის დროს იქ მუდამ იყო წირვა, იგრეოდა, იბომბებოდა, მაგრამ წირვა ლოცვა არ გაჩერებულა. და იქ დღემდე საოცარი სასწაულები აღესრულება. იქ ერთ-ერთი დღესასწაული, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ამ მონასტრისათვის, მე იქ ნაცხოვრები ვარ წლების იქით, არის მარიამობა 28 აგვისტო. უბრალოდ ვერ გადმოგცემთ სიტყვით. როგორ პატივს მიაგებენ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს, იქაური არა მარტო ბერები, არამედ ეს მონასტერი არის ესეთ დაბა, მოზრდილი დაბა, პეჩორა ქვია და ასევე იქ ჩადიან უკვე ფსკოვიდანაც და ასე შემდეგ. როგორ პატივს მიაგებენ არა მარტო ბერები, არამედ ადგილობრივი მოსახლეობა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს, როცა ისინი ძალიან დიდი მანძილზე ძალიან განიერ ცოცხალ ყვავილების ხალიჩას უქსოვენ ღვთისმშობელს. ეს არის განსაცვიფრებელი სიყვარულის გამოვლინება გარეგანში, რაც მე მინახავს ჩემი თვალით.
ასევე მინახავთ ღვთისმშობლისადმი უდიდესი სიყვარული ათონის წმინდა მთაზე, რომელიც ასევე ღვთისმშობლის წილხვედრ მთათ ითვლება, ის სკოლა-პეჩორის ლავრა ითვლება, ისინი თვლიან ის ბერები, რომ ღვთისმშობლის ფარულობის ქვეშ არის, არსებობს დივეევოს მონასტერი ასევე და აი წმინდა ათონის მთა. მე განცვიფრებული დავჭდი, როცა დავინახე იქაური ათონელი ბერები, როგორი კრძალვა, მე მაგალითად იქ რო არ ჩავსულიყავი, იგივე სკოლა-პეჩორაზე და თქვა იმ რუსულ მონასტერში და ათონის მთაზე, ხო? და რო არ მენახა, აი როგორი კრძალვა უნდა გქონდეს ღვთისმშობლისთან. წიგნებში წამიკითხავს. მაგრამ მე ფიზიკურად აი ხო გესმით, არჩერ გაგონის ერთხელ ნანახი ჯობიაო. ესე იგი, ეს არის საოცრება რა, რომ ნახავ რა კრძალვა და მოწიწება აქვს ყოლაწმინდა ღვთისმშობლისადმი. ამიტომ ესე იგი მე ვნახე ძალიან ბევრი სხვა ეროვნების წარმომადგენლები, სხვა ადგილობრივი ეკლესიებისა, სადაც ისეთი მოწიწება აქვს ღვთისმშობლისადმი, რაც ჩვენთან მე აქ არ მინახავს. აქედან გამომდინარე, ჩვენ ძალიან ბევრი რამე გვაქვს სასწავლო. ჩვენ უნდა ვისწავლოთ, რას ნიშნავს დედის პატივისცემა. მაგრამ როგორ ვისწავლით დედის პატივისცემას? როგორ ამბობს მოციქული, თუ არ გიყვარს ძმა, რომელსაც ხედავ, როგორ გეყვარება ღმერთი, რომელსაც ვერ ხედავ. თუ არ გიყვარს დედა, რომელსაც ხედავ, როგორ გეყვარება ზეციური დედა, რომელსაც ვერ ხედავ და არ გვიყვარს დედა, არ გვიყვარს, იმიტომ რომ საქართველო არის ერთ-ერთი ის უნიკალური ქვეყანა, სადაც საკუთარ დედას წარმატებით აგინებენ ჩვენი ქართველი ახალგაზრდა ვაჟკაცები. აი ბატონო, თავი და ბოლო ჩვენი ღვთისმშობლის წილხვედრობის სამწუხაროდ. პოტენციაში საბედნიეროდ, რეალობაში სამწუხაროდ. მე მგონი რეკლამაზე უნდა გავიდეთ და რეკლამის მერე კვლავ შემოგიერთდებით. ახალი ქართული სკოლა. როცა სწავლა სასიამოვნოა. მაღალკვალიფიციური პედაგოგები, კეთილგანწყობილი და მეგობრული გარემო. სასკოლო წრეების მრავალფეროვნება. წახალისებაზე აგებული სასწავლო პროცესი. ტელეპროექტებში მონაწილეობა და ჩართულობა. სკოლაში მთელი დღის მანძილზე იმყოფება ექიმი. ბავშვების განვითარებაზე ზრუნავს სკოლის ფსიქოლოგი. ჩვენი მიზანი ჯანსაღი, განათლებული და ზნეობრივი მომავალი თაობაა. ახალი ქართული სკოლა. სასწავლო პროცესის ხანგრძლივობა 9 საათიდან 5 საათამდე. ადგილზე მეცადინეობა. ინგლისური და რუსული ენების შესწავლა პირველი კლასიდან. ორჯერად იკვება. ქართული სიმღერები და საგალობლები. ჭადრაკი, ქართული ცეკვა და მეტყველება. ისწავლეთ ჩვენთან. ახალ ქართულ სკოლაში. მისამართი ალექსანდრე ყაზბეგის 47. დაგვიკავშირდით ნომერზე 551 63 30 00. ტექნოლოგიის გათამაშებიდან გირეკავთ, იცით? რომელი გნება? თქვენ მოიგეთ! მე ვარ სულხანი გოგრიჭიანი ქალაქ რუსთავიდან. ტექნობუმის მაღაზიაში შევიძინეთ მიქსერი მეუღლისთვის. მიქსერი, რომელმაც მომაგებინა ბინა. მოგვიტანა დიდი სიხარული, დიდი მადლობა ტექნობუმს და ყველას ურჩევთ, რომ მიიღოს მონაწილეობა ამ გათამაშებაში და განიცადოს ეს სიხარული. შენც მოიგე ტექნობუმში.
ახალი ქართული სკოლის მოსამზადებელი ჯგუფი. დაგვიკავშირდით ნომერზე 551 63 30 00. პრემიერ ლიგა, ბუნდესლიგა, NBA, უიმბლდონი. რთულია იყო გულგრილი. უყურებთ სოფლიოს წამყვან სპორტულ ჩემპიონატებს მხოლოდ Silk TV-ის სპორტულ არხებზე და არცაც სხვაგან. ყველაზე საინტერესო სამი კინოარხი ყველაზე პრეტენზიული კინომანებისთვის. ნებისმიერი ჟანრის ფილმი, ნონ-სტოპ კინო ქართული გახმოვანებით. მხოლოდ Silk კინოარხებზე და ეს ყველაფერი არ არის. ჩაერთეთ აქციაში, მიიღეთ ერთი ნებისმიერი თემატური პაკეტი ერთი თვით საჩუქრად და უფასო ინსტალაცია. Silk TV 200. ახალი ქართული სკოლა. როცა სწავლა სასიამოვნოა. მისამართი ალექსანდრე ყაზბეგის 47. დაგვიკავშირდით ნომერზე 551 63 30 00. ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ რეკლამის მერე და მე ვფიქრობ შენ ქონდა ანა რაღაც კითხვა, ხო? დიახ, მამა, დღეს ხშირად ხდება, რომ სიტყვა ზიარება აუცილებლად იგივდება მაცხოვრის სისხლთან და ხორცთან მიახლებასთან და მინახავს კიდევაც, რომ თუ მაგალითად არ ეზიარებიან, ნაკლები შემართებით მოდიან ხოლმე წირვაზე. ამდენად სწორია ეს, საერთოდ რა არის ზიარება და როგორ უნდა ხდებოდეს მომზადება მისთვის? საერთოდ ეგ ძალიან დიდი თემაა, შეიძლება ჩვენ ახლა რა თქმა უნდა ამას ვერ ამოვწურავთ, მაგრამ თვითონ ეს აი ამგვარი მიდგომა, როგორც შენ თქვი, რომ ზიარება ეს არის მაცხოვრის ხორცთან და სისხლთან მიახლება, უკვე ნიშნავს, რომ ჩვენი ქრისტიანული ცნობიერება დაკნინებულია და ეს ნიშნავს, რომ ამ ცნობიერებაში დაკნინებულია თავად მაცხოვრის ხორცთან სისხლთან მიახლებაც, თავად ლიტურგიკული მსახურების არსის და ლოცვას და ასე შემდეგ. ეტიმოლოგიას რო გავყვეთ, ზიარება ეს არის ზიარება, ერთობა ღმერთთან, ამ შემთხვევაში ღმერთთან ზიარებაზეა საუბარი. პეტრე მოციქული პირდაპირ გვეუბნება ჩვენი ქრისტიანული ცხოვრების მიზანზე მიანიშნებს, რომ ჩვენ საღვთო ბუნების თანაზიარნი უნდა გავხდეთ. ეს იცით რა, ეს იგივეა, რასაც უფალი რო ამბობს, რომ იყავით სრულყოფილი, ვითარცა ზეციური თქვენი მამაა სრულყოფილი, ხო? ეს იგივეა და ეს იგივეა, რომ უფალი ამბობს, რომ ესე იგი, სადაც მე ვარო, მინდა რომ თქვენც იქ იყოთ და რომ ამბობს, რომ მამა იძე და სული წმინდა ჩვენში დამკვიდრდება, ჩვენ ღმერთში დამკვიდრდებით. ანუ ეს არის ღმერთთან ის ერთობა, რომელიც ისეთი ერთობა, რომელიც წარმოუდგენელია საერთოდ ადამიანური არსებისათვის და ამას ნიშნავს ეს ზიარება. მაგრამ ღმერთთან ერთობისათვის, აი ესეთი ამგვარი ერთობისათვის ეს შეუძლებელი იქნებოდა ღმერთსო ხიდი არ გაედო. ეს ხიდი თავად ღმერთი გახდა, მისი ღმერთმა მიიღო ადამიანური ბუნება თავის წიაღში და ამ ადამიანური ბუნებით გახდა შესაძლებელი ჩვენი ღმერთთან ზიარება. ახლა ზარია შემოსული და მე გავაგზავნოთ. დიახ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? გისმენთ, შეგიძლიათ კითხვა დასვა. გამარჯობა. გისმენთ? ალო, ისმის ჩემი? დიახ, ისმის. დაგლოცეთ, მამაო. ქრისტემ დაგლოცოთ, გაიხარეთ. ისმის? დიახ, ისმის. მამაო, ჩვენ არის ვივართ მე, ჩემი მეგობარი და მისი მეუღლე. ანუ ოჯახში ვარ სტუმრად დღეს და აი თქვენ გიყურებით რა და ძალიან ბევრი საინტერესო რაღაც მოვისმინეთ, მაგრამ ერთი კითხვა გაგვიჩნდა რა. დიახ. ესეთი რომ აი სიყვარული რომელიც დაიბადა ბავშვობიდან მათში 18 წლიდან ოჯახში შექმნეს და არიან ერთად ორი შვილი ყავს წარმატებულები, კარგები, ძალიან საფრთხეები. მაგრამ სანდახან ერთმანეთს უბრალდებიან რა. ხოდა აი გვინდა გავიგოთ რაში მდგომარეობს რა ურთიერთობა. და თული კითხვა გამოვა, მაგრამ ანუ რაში მდგომარეობს სიყვარული ცოლ-ქმარ შორის? ბევრმა ბატონო? სიტუაციამ ჩაიარა ამ ცხოვრებაში. რაში მდგომარეობს სიყვარული ცოლ-ქმარ შორის? აი, ოღონდ უფრო მარტივად, მე არ მინდა მამაო ის ცოტა გავარკვიო, ანუ სიყვარული ურთიერთობას, მეგობრობას როგორ დაუკავშირონ ერთმანეთს? იმიტომ რომ არის და ხანდახან ისეთი კონფლიქტია, რომ ვერ მე თაკავარ დედას, მამას, ელარ, ჩავერენთვალ, მაგრამ ერთმანეთს ესე იგი შუბას მოხერენ რა. რო გაბრაზდებიან, მაგრამ მაინც უერთოდ არიან და რა თქმა უნდა ეს გულებას არ გავატოვს არც, მაგრამ აი რაში მდგომარეობს? რა არის პროცესი?
გასაგებია. ვეცდები ძალიან მოკლედ გაგცეთ პასუხი. როცა საუბარია რეალიზებულ სიყვარულზე, რომელიც ოჯახში რეალიზდება და საერთოდ ოჯახი არის ის ადგილი, სადაც ყველაზე მეტად რეალიზდება ხო სიყვარული და ხორცი ისხავს. ქრისტიანობას აქვს ესეთი ტერმინი, შეიძლება ასე ითქვას, რომელიც გამოითქმის ესე, ქრისტიანული ოჯახი. შეიძლება იფიქროს ვიღაცამ, ჯერ ესეთი ყველა ოჯახი საქართველოში ქრისტიანული არ არის, ან რა განსხვავებაა ქრისტიანულ და არაქრისტიანულ ოჯახს შორის. ქრისტიანულია ოჯახი, ქრისტიანულად იწოდება ის ოჯახი. ის ოჯახი, სადაც ცოლ-ქმარი არიან ერთმანეთთან არა მხოლოდ ფსიქოსომატური ან სოციალური ერთობით დაკავშირებულნი. ანუ უბრალოდ ფსიქოსომატური ნიშნავს ხორციელი ერთობა, ფსიქოლოგიური ერთობა, სოციალური ერთობა ნიშნავს ის, რომ ოჯახი სახელმწიფოში არიან, ოჯახის შექმნას შვილებს დიან და ასე შემდეგ. არა მარტო ეს, არამედ სულიერ ერთობასაც გულისხმობს. ანუ ქრისტიანული ეს ოჯახი, სადაც ყველაფერთან ერთად არის სულიერი ერთობაც. რა არის სულიერი ერთობა? ადამიანი სულისა და ხორცის ერთობაა და სული უფრო მნიშვნელოვანია. როცა ადამიანი არასწორად ცხოვრობს, როცა ადამიანში მიწიერი მიდრეკილებებია და ღმერთი ნაკლებად ახსოვს მის პრაქტიკულ ცხოვრებაში, ადამიანი უფრო ხორციელი ცხოვრებისკენ იხრება და როცა ადამიანი თქვათ მუდამ ხსოვნაშია, რომ არის ღმერთი და მასაც აკეთებს ყველაფერს ღვთის სადიდებლად აკეთებს, იმიტომ რომ ღმერთი არის და როგორ შეიძლება ერთი წამით იგი დავივიწყო, მაშინ ადამიანი უფრო სულიერი ცხოვრებით ცხოვრობს. აი ცოტა ცოლ-ქმარში არის სულიერი ერთობა, მაშინ რეალიზდება ქრისტიანული ოჯახი. მაგრამ სულიერი ერთობა ვერ რეალიზდება თუ მათი გამაერთიანებელი არ არის ოჯახში. სულების გამაერთიანებელი თავად ღმერთი, ანუ თუ ქრისტე არის ოჯახში, მაშინ ცოლ-ქმარს შორის არის სულიერი ერთობა. აი უფალი ამბობს, სადაც 2 და 3 ჩემის სახელით შეიკრიბება, მე იქ ვარ. გესმით? ამიტომ ქრისტიანული ოჯახი არის იმ ურთიერთობის აღდგენა მამაკაცსა და დედაკაცს შორის, რომელიც დაირღვა სამოთხეში და რა ურთიერთობა უნდა ყოფილიყო სამოთხეში? ევა შეუქმნა ადამს იმისათვის, რომ ადამი დახმარებოდა ევას და ევა ადამს, რომ მისულიყვნენ ღმერთთან. და ქრისტიანული ოჯახი აი ამის რეაბილიტაციის მცდელობაა. ანუ თუ ცოლ-ქმარი დამეგობრდებიან ისე, რომ თუ ორივეს ექნება მიზნად ქრისტე, ადამიანად მოსული ღმერთი და სულიერად ერთმანეთს ხელს ჩაჭიდებენ და ერთმანეთს დაეხმარებიან ღვთისაკენსავალ გზაზე, მერე დანარჩენი უკვე ეს დანარჩენი პრობლემები, რაც უკვე მიწიერია, ყველაფერი ადვილად დაიძლება. და ეს მიწიერი პრობლემები არსებობს იმიტომ, რომ მიუხედავად თითქოს და უანგარო სიყვარულისა, ადამიანი ვერ ერევა თავის დაცემულ ბუნებას, რომელიც თავის თავს ანგარებაშიც, გაღიზიანება მრისხანებაშიც და ეგოიზმშიც ავლეს. ადამიანს არ შეუძლია საკუთარ ეგოიზმ, ადამიანს არ აქვს უნარი საკუთარი ეგოიზმის ანგარების და მრისხანების დამარცხებისა. ეს ქმარსაც ჭირს, ცოლსაც ჭირს და როცა რაღაცა მდგომარეობა, ისინი ერთმანეთს ეჯახებიან. ხოლო თუ დაიწყებს სული გახდება დომინანტი, ჯერ პიროვნულად მათში ცალ-ცალკე და მერე მათთან ურთიერთობაში, მერე უკვე ეს დაიძლება ღმერთის მადლით და ამიტომ უკვე სიყვარული იმარჯვებს. ეხლა ეს მე თეორია თითქოს, მაგრამ ეს პრაქტიკულ სულიერ ცხოვრებაში, როცა ორივე ცოლ-ქმარი მართლა ღმერთს ეძებს, პრაქტიკულად რასაც ნამდვილი ჭეშმარიტი ქრისტიანული ცხოვრება ქვია, ნელ-ნელა ეს პრობლემები, რომელიც თქვენ ახსენეთ, დაიძლება და საბოლოო ჯამში ვღებულობთ საოცარ ჰარმონიულ წყვილს ცოლ-ქმრისას, რომელშიც ბედნიერება ისეთი ბედნიერება ასხივებს, იქ რომ გარეთ გადმოიღვრება და მერე ეს იგზნობა ხელად მათ ახლობლებშიც კი. კიდე კითხვა არის, ანუ ქრისტიანულად თუ იცხოვრებენ, ყველაფერი მოგვარდება. კითხვა არის, თქვენ შეგიძლიათ კითხვა დასვათ პირდაპირ ეთერში. დასვით კითხვა. ეთერში ვარ უკაცრავ. დიახ. მოგესალმებით, მამა, მე მეორეჯერ შემოვდივარ უკაცრავ. დიახ. აი წერან რეკლამა იყო სკოლებთან დაკავშირებით და თქვენ ცით ალბათ რომ ეს ადრესიები იყო რაღაც ოჯახში რამოდენიმე პრობლემა იყო და მე მინდოდა ამ თემას შევხებოდი. თუ მაგალითად ერთ-ერთ ტელეკომპანიაში ერთ-ერთმა მამამ უბრძანა რომ ეს იმის ძალის შეიძლება იყოს ერთ-ერთი რომ ეკლესია შეიძლება კარგად ვერ უხსნიდესო და
მე აი ნებას მივცემ თავს რომ შეიძლება არ დავეთანხმო აი რაღაცებას ვერ გავიგე, მაგრამ ჩემ პოზიციას ესე ვიტყვი რომ მე ვფიქრობ რომ იმ ადამიანის პრობლემაა იმაშია რომ ის ეკლესიამდე არ მოდის, თორემ ხო თავისთავად მოისმენდა ამ მოძღვრებას თუ როგორ უნდა იცხოვროს. ანუ მე ვფიქრობ ეკლესია აქ არაფერ შუაში არ არის, ეკლესია ქადაგებს და ვისაც მის სიტყვის მოსმენა უნდა თავისუფლად მოისმენს, თუ კი სურვილი ექნება მივა და მოისმენს. ეს-ერთი, მეორე არავის არ მინდა ვაწყენო, უბრალოდ ჩემი პოზიცია იყო თავდაბლური და რატო არ შეიძლება რომ ეკლესია შევიდეს სკოლებში ნუ ყველაზე მაქსიმუმი რომ შევიდეს, ნუ შეიძლება რელიგია ისწავლებოდეს, მაგრამ მე მინდა ვთქვა რომ თუ კი მოძღვარი იქნება და ის ბავშვების ანგელოზების უთაფუძელი რომელიც მოძღვართან ურთიერთობებში მე გაწონებთ და თავად იცით რომ უფრო მიქს და თავისუფლად მიიღებს ვიდრე არ მიწყინონ მასწავლებლებმა მით უმეტეს თურქეთში მოხდა ეს ფაქტი რომ თუ ვიღაცასაც უნდა სხვა რელიგიასაც როგორც თურქეთში 10 მოსწავლე თუ იქნებოდა ქართველი მათ მისცეს სწავლება აი ესეთი ფორმითაც ვასწავლებლების უარ დაირღვეს ესე მოხდეს მაგრამ ჩვენ მართლმადიდებლები 94% რომელიც ჩვენი დედა ეკლესიისკენ ეყურებით და გვინდა რომ ჩვენი ბავშვები სწორედ აღიზარდონ რომ ესეთი ცუდი და ფაქტები არ ხდებოდეს ან ნაკლებად ხდებოდეს აი ამას და საერთოდ ხელისუფლებიდანაც სამწუხაროა რომ აი ამის თანასკოლები რომელიც რეკლამებში იყო რატო არ უნდა იყოს მრავალი და არაერთი და ორი და ეკლესია თუ დააფიქსირებს ანუ არ ვიცი მეც ვეღარ ვიტყვი და თქვენი თუ გაშლით ამ თემას რა ფიქრები მოაქვს დიდი მადლობები დაგვრჩებული დიდი მადლობა კლავოს კეთილის სრულების გემშვიდობა გაიხარეთ ესე იგი რაც შეეხება პირველ კითხვას აგრესიასთან დაკავშირებით მე მესმის რომ ერის ადამიანმა უნდა თქვას ისე როგორც თქვენ თქვით მაგრამ მე როგორც მღვდელი დავიკავებ თქვენ საწინააღმდეგო პოზიციას არა იმიტომ რომ თქვენთან მე პოლემიკაში შევდივარ როცა თქვენ თვითონ ეკლესია არაფერ შუაში არ არის თქვენ უნდა დაიკავოთ ის პოზიცია რაც დაიკავეთ მაგრამ მე როგორც მღვდელი დავაბრალებ საკუთარ თავს და ვამბობ რომ ჩემი ბრალია ანუ ჩვენი ეკლესიის ადამიანური ნაწილის ბრალია იერარქიის ბრალია ახლა რაშია საქმე ჯერ აკაკის გამზდელი ხო გახსოვთ სასიკვდილო მე ვარ ხოლოდ რამე თუ კაცად ვერ გამიზდიხარო და ხო გახსოვთ აკაკის გამზდელი საქმე იმაშია რომ ადამიანი კი მოდის ეკლესიაში მაგრამ რამდენად უცოცხლებ მე რწმენას მას ეს უკვე ჩემზეა დამოკიდებული გარკვეულწილად ბოლომდე ჩემზე არ არის იმიტომ რომ ასე და ასე მოიქეცი და ესა და ეს არ ჩაიდინო ეს საკმარისი არ არის საჭიროა შესაბამისი ამ სიტყვებს შესაბამისი ძალა მისდევდეს ანუ საფრთხო ცოცხალი ღმერთის ხელი ცოცხალი ენერგია ცოცხალი კავშირი ღმერთთან თუ ეს არ არის სწორედ მოიქეცი და აგრესიული არ იყო აგრესიული და ცოლი არ ცემო და ცოლმა კიდე აბორტი არ გაიკეთოს და ასე შემდეგ ეს არ ჭრის უნდა ამ სიტყვას მისდევდეს ცოცხალ ღმერთთან კავშირის შესაძლებლობის მიცემა და ამ გზის დანახვა თუ ეს არ არის იქნება რაღაც დეკლარაციების დონეზე და შედეგი ამას არ ექნება და თუ ჩვენ ამას ვაკლებთ თუ ჩვენ ცოცხალ ღმერთს ვერ ვაჩვენებთ ადამიანებს ეს მხოლოდ ჩვენი ბრალია ეს და რაც შეეხება მე უნდა დავაბრალო ჩემ თავს რაც შეეხება მეორე კითხვას სკოლებთან და ძალიან მოკლე პასუხია მე სადაც მიწვევენ პირადად ჩემ თავზე ყველგან მივდივარ ასევიან სხვა მოძღვრებიც სადაც იწვევენ სხვა მოძღვრებს მიდიან და რატომ არ არის ეს სახელმწიფო დონეზე ეს კითხვა უკვე სახელმწიფოსთან არის რა თქმა უნდა თუ ბავშვებიდან ვეცოდინება რა არის ქრისტიანობა კომპეტენტურ მაღალ კომპეტენციის ფარგლებში აუცილებლად არა ის ზედაპირულად ეს იქნება ძალიან კარგი და თუ სახელმწიფო ამას მიხვდება მაშინ ეს აგრესია რა თქმა უნდა ნაკლები იქნება კიდე ზარია თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ შეგიძლიათ კითხვა დასვა მოგესალმებით მამო ერთი რამ მაინტერესებს მსმენია ფრაზა სადაც ნათქვამია რომ არ არსებობს ბოროტება რომელიც უფლის სიყვარულს აღემატებოდეს როგორ არ არსებობს რა ისე გავიგოთ რომ უფალი არც თავის შულს არ გაიმეტოს ჯოჯოხეთისთვის შეიძლება ამ ფრაზას ასე გაგიგოთ არ არსებობს ბოროტება რომელიც ღვთის სიყვარულს აღემატებოდეს შეიძლება თუ არა ისე გავიგოთ რომ უფალი არც თავის შულს ჯოჯოხეთისთვის არ გაიმეტოს რა თქმა უნდა უფალი არც სულს არ იმეტებს ჯოჯოხეთისათვის საერთოდ
როგორ შეიძლება თავში მოგვივდეს ის აზრად, რომ თქვათ უფალმა ვინმე გაიმეტოს, ხო ჯოჯოხეთისათვის. ოღონდ აქ არის ერთი ნიუანსი, საერთოდ უკიდურესობები დეფინიციებში არ არის მართლმადიდებლობის თვისება. გარდა ერთისა, ვიყავთ სრულყოფილი, როგორც ღმერთია სრულყოფილი. ამაში კი ეს მაქსიმალიზმი აქვს. სხვა მხრივ ეს მაქსიმალიზმი არ არსებობს და მათ შორის ამაშიც. ეხლა რაც შეეხება როგორ შევაზავოთ ერთმანეთთან უფალი როგორც სიკეთე და უმაღლესი სიყვარული და უმაღლესი სიკეთე და ჯოჯოხეთის არსებობა. და აქ ჩდება ხოლმე კითხვები, ყველა ცხონდება, ან რატო ვერ ცხონდება და ასე შემდეგ. ყველა ცხონდებაზე, ნუ როგორც წეს როცა ამ კითხვას როცა სვამენ ესე, ყველა ცხონდება? ძალიან ხშირად, ნუ ეს ხშირად არის ხოლმე, რომ ეს თანამედროვე ლიბერალიზმის სულია, თუმცა ყოველ შემთხვევაში ჩვენ ესე შემიძლია ვთქვა, რომ პრაქტიკულ სულიერ ცხოვრებაში დეფიციტი, ანუ გამოუცდელობა სულიერ ცხოვრებისა არის ერთ-ერთი წყარო, როცა ადამიანი ამგვარად სვავს საკითხს. რა ყველა არ უნდა ცხონდეს? გესმის? რატომ? იმიტომ რომ ღმერთი ხო სიკეთეა. საქმე იმაშია, რომ ღმერთი კი არის სიკეთე, მაგრამ შენ რომ თავისუფალი ხარ და შენ როცა საკუთარ თავზე იწვნევ შენი თავისუფლების მათრახს, რომ ის არ გიშვებს ღმერთისაკენ და ის აკეთებს არჩევანს ღმერთის საწინააღმდეგოდ და მას უნდა სხვა რამე რაც ღმერთი არ არის. როცა შენ მასთან ბრძოლით ისე დაიღლები, რომ მარტო ერთიღა დაგჭება უფალო შემიწყალე, თორე დავიღუპები, აი მაშინ ხვდები, რომ ყველა ცხონდება ეს სიტყვა საღვთისმეტყველო თვალსაზრისით გაუმართავია, იმიტომ რომ ეს არც ისე იოლია ღმერთს დაემსგავს, იმიტომ რომ სამოთხე ჩვენთვის რაღაცა კომფორტული ბაღი ხომ არ არის, როგორც ისლამშია. არამედ ეს ცოცხალ ღმერთთან პიროვნული მარადიული ურთიერთობაა და გინდა რომ ღმერთთან ურთიერთობა. ესეა იოლი არ არის. და გინდა ნიშნავს, მინდა ეგრე ადამიანი იტყვის, მაგრამ რომ გინდა მას უნდა დაემსგავსო და აი გინდა რომ ქრისტეს გავდე? გინდა რომ ქრისტეს გავდე 21 საუკუნის ადამიანო, გესმით? ეს არის. და მექანიკურად ადამიანის ამ ჭიქასებით აიღოს და გადადგას, ეს ადამიანი ღმერთი უნდა გახდეს მადლით და ამიტომ ეს მექანიკური პროცესი არ არის. შენი თავისუფლებით ღმერთმა თავი შეიზღუდა და იმიტომ რომ შენ შეგეძლოს ღვთაებრივი ნეტარება განიცადო, და ღვთაებრივი ნეტარებას განიცდის მხოლოდ ის არსება, რომელიც ღმერთია, ოღონ მადლითა და არაბუნებით თავისთავად ცხადია და თუ ღმერთია, მაშინ მას თავისუფალი არჩევანი აქვს და ღმერთი მას არანაირად არ ძალადობს. რაც შეეხება მაინც იმ სიტყვას, რომ ყველა ცხონდება, მე ხშირად მithქვავს ხოლმე, რომ კი შეგიძლია ეს თქვა, რომ ყველა ცხონდება, ოღონ ერთი პირობით, როგორც ეს თქვა იმ ალექსანდრიელმა მეწაღემ, რომელიც ანტონი დიდ ანტონის ღმერთმა მისავე ანტონის სამხილებლად უჩვენა. ეს იყო მეწაღე, რომელიც ღმერთმა ანტონი დიდზე მაღლა დააყენა ამ მართლა საოცარ მამაზე და მისი სათნოება იცით რა იყო? ნუ რა თქმა უნდა მორწმუნე იყო ქრისტიანი ეკლესიური ეგ ცალკე თემაა, გარეგნული მხარეზე აქ არ არის საუბარი. შიგნით რა ქონდა ამ ადამიანს? მეწაღე იყო ალექსანდრიაში და ნუ ფეხსაცმელებს კერავდა, შეიძლება ასე ითქვას. აი ყველას ვისაც უყურებდა გამლელს, ამბობდა უფალო შენ უყურებდა ამ ადამიანებს აღიქვავდა ყველას როგორც წმინდა, ჩვენსავით კი არ იყო რომ ყველას განვიკითხავთ, მე არ მომწონს, მარტო საკუთარ თავი მომწონს, ყველას განვიკითხავ. გესმით? არა, ყველა ცხონდება უფალო. ნახეთ, ყველა ცხონდება, აი კითხვას ვავენ ლიბერალები. კი ბატონო, ალექსანდრიელ მეწახესავით თუ იტყვი კი, ყველა ცხონდება. მარტო მე წავწყმდები, მარტო მე წავალ ჯოჯოხეთში. გესმით რა შეასაქმე? გესმით აი აქ სიღრმე ამგვარი ხედვის. ამიტომ რომ დღეს ვსვამენ რომ ყველა ცხონდება, იცით რა კითხვაა, რა იგულისხმება ამაში? მე ხო უკვე ცხონებული ვარ და ეხლა კიდე ყველა ცხონდება. ან მაგალითად მეორე უკიდურესობა რომ ყველა დაიღუპება. ამაში ეს იგულისხმება, რომ მე ხო უკვე ცხონდები და ყველა დაიღუპება. არც ერთია სწორი, არც მეორე. ყველა დაიღუპება, ან ყველა ცხონდება. იმიტომ რომ ორივეში იგულისხმება, მე ხო უკვე ცხონებული ვარ. და აი ალექსანდრიელი მეწაღის სიტყვა სწორია. ყველა ცხონდება, მაგრამ მე დავიღუპები ჩემი ცოდვებისა გამო და აი უკიდურესი სიმდაბლის გამო უფალმა ანტონი დიდზე და მაღლა დააყენა. გესმით? აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. გონი ზარი გავეცეთ არა პასუხი სრულად. ზარია შემოსული, თქვენ შეგიძლიათ კითხვა დასვა. ალო გისმენთ? მამო.
დაგლოცოთ. ალო, ისმის? დიახ. ვიმყოფებოდი ათონზე ღვთისმხალობით და ტაძრებში გუგუნებს ერთხმიანი გალობა და ჩვენთან სამხმიანია, რომელი უფრო კანონიკურია? ალო. დიახ, გისმენთ. გავიგე, კითხვა გავიგე. ეს თემა ძალიან საინტერესო იქნება თუ დაესმება ისეთ მოძღვარს ან ადამიანს, რომელიც კომპეტენტურია, თქვათ, საეკლესიო საგალობლებში, გალობების ისტორიაში, რომელიც კომპეტენტურ პასუხებს გაგცემთ, თქვათ, არგუმენტირებულ პასუხებს გაგცემთ, ან ერთი ან მეორე მიმართულებით, ან იქნება, თქვათ, ხო, ну მოკლედ, ან რომელმაც იცის საგალობლების შექმნის ისტორია, ის ეკლესიის ისტორიკოსია, ლიტურგიკის სპეციალისტია. ამ შემთხვევაში მე არა ვარ სპეციალისტი ლიტურგიკის, არც გალობის ისტორია ვიცი, ამიტომ მე ამგვარი მეცნიერულად კომპეტენტური პასუხის გაცემა გამიჭირდება. მე მიდადად გეტყვით. ეხლა მე შემიძლია მხოლოდ ჩემი სუბიექტური, თქვათ, შეგრძნების დონეზე გაგცეთ პასუხი. დიდებულია ბიზანტიური გალობა, მაგრამ ასევე ძალიან კარგია, თქვათ, იგივე სლავური გალობაც ძალიან მომწონს, სერბულიც მომწონს, მაგრამ ქართულიც მომწონს. მეგულისხმობ ხარისხი, უხარისხო მე იქაც მომისმენია საბერძნეთშიც, უხარისხო როცა ვერ გალობენ და ჯობია რომ არი გალობონ. მე ცუდი გუნდთან ერთად წირვას მირჩევნია რომ გუნდი საერთოდ არ იყოს და კითხველი კითხულობდას, იმიტომ რომ თვითონ სიტყვა არის უმაღლესი საგალობელი ღვთის წინაშე, რომელიც სასხსნის თუ იმას გულიდან აღმოსთქვათ, ხო? რაც შეეხება თვითონ მელოდიურობას, რა ვიცი, მე ესე ვფიქრობ, რომ ტრადიციათა სიმრავლე პირიქით არის მშვენება მართლმადიდებელი ეკლესიისა, ხაწერას ხო თავის კანონიკა ხო მეთანხმებით, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით რომ თქვათ აფრიკულ ქვეყნებში თქვათ წმინდანების გამოსახულება თვით მაცხოვრისას და ღვთისმშობლისას კი უფრო სხვანაირია, უფრო მუქი კანი აქვს. აღმოსავლეთში, ჩინეთში, თქვათ იაპონიაში და იქაურ ხატებს ცოტა უფრო ესეთი იერი აქვთ, რომ იქაური მაცხოვრებელი ადამიანების, ხო? და ეს არ არღვევს ქრისტიანობას, იმიტომ რომ მათი ტრადიციისათვის და მათი თვალისათვის უფრო ბუნებრივია, თქვათ, ხატს აი ესეთი ფერი და ესეთი თვალები კონდეს და ასე შემდეგ. ანუ და ეს არანაირ წინააღმდეგობაში არ შემოდის ღვთისძიებასთან და მართლმადიდებლობასთან. ასევე ამ შემთხვევაშიც მე ესე ვფიქრობ, როგორც ენა. მაშინ ჩვენ ამ ლოგიკით რატო არ უნდა ვილოცულობდეთ ბერძნულ ენაზე, იმიტომ რომ წმინდა წერილი ბერძნულ ენაზე დაიწერა, ხო? და მაშინ ჩვენი ლოცვების ბერძნულ ენაზე უნდა იყოს, მაგრამ ჩვენ ქართულად ვლოცულობთ, ასევე მელოდია შეიძლება იყოს ჩვენი ტრადიციის შესაბამისი, მე ამაში ცუც ვერაფერს ვერ ხედავ, პირიქით მგონია, რომ მართლმადიდებლობის დემოკრატიულობა, ანუ რას ნიშნავს დემოკრატიულობა ამ შემთხვევაში თავისუფლების ხარისხს გულისხმობ, არის ძალიან მაღალი, განსხვავებით თქვათ იგივე დასავლური ეკლესიისა, სადაც ეხლა დღეს ცოტა ცვლილებებია, მაგრამ ლათინურ ენაზე უნდა ელოცა ყველას, ისე როგორც ისლამში არაბულ ენაზე უნდა ელოცა ყველას. მე არ მინდა ხა კათოლიციზმი ისლამს შევადარო, მაგრამ მაგალითებად მომყავს და მართლმადიდებლობაში ეს თავისუფლების ხარისხი ყოველთვის ძალიან მაღალი იყო. და ტრადიციათა სიმრავლე არის მშვენება მსოფლიო მართლმადიდებელი ეკლესიისა, ამიტომ მე მომწონს ისიც ძალიან ბიზანტიურის, მომწონს კარგი ქართული გალობაც და ასევე მომწონს სხვა, იგივე სერბული იქნება თუ სლავური და ასე შემდეგ. ძალიან ლამაზია ეს ყველაფერი, თუ ერთის, მეორეც, მესამეს და სხვაც ამოზდილია იმ პირველი ქრისტიანული ფესვებიდან, როცა წმინდანები ქმნიდნენ სალოცავენას და ასევე არქიტექტურას და მელოდიას. კიდევ ზარია, არ გვეცლია ნანა საუბარს. თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ კითხვა დასვათ. დავლოცეთ, მამა. ქრისტემ დაგლოცეთ. ისმის, მამა? დიახ, ისმის. მამა, ძალიან დიდ გიხდით, რომ შემოგეჭერით, მადლობელი ვარ, რომ ესეთი გადაცემა არის საერთოდ და ძალიან მიყვარხართ ყველა ოფთელ სახური საერთოდ და როგორც ვადაგლოცოთ ყველა თქვენთაგანი. თქვენ ვარ იყოთ, მე პირადად ამეშველებოდა მართლა. ანახლოს აშველი ვარ კიდე ვინიცის, მაგრამ მაინც თქვენი თვარ მე. ეხლა რა შეასაქმე, მამა? ახლა ბოლო მოვლენებთან დაკავშირებით არის ესეთი რაღაცა. ნუ იმ დღეს იყო ესეთი ადამიანები გამოვიდნენ, სხვადასხვა დიდი ადამიანები გამოვიდნენ, ის წოდებეთა ერთად და ზოგიერთ ჩვენს რელიგიას ფსევდორელიგიას, ფსევდორწამენას. და ესე იგი უშლის ხელს მაგას, რომ ოჯახში იყოს სახვედრა ცოტა და კბად შორის და
ესე იგი ფსევდო რელიგია და ფსევდო საწმუნებო უშლის ხელს მას იმაში რომ ისინი არ არიან პროგრესულად მოაზროვნეები. ესე პროგრესი უზახიარებელი 21 საუკუნის იმ ნუ შემიძლეთ მამაოდან გათახსირებულობას რო იწყება, მე ასე მგონია რა. იმას ასხავე ხოთბას და ფსევდო ვარ ჩვენ. მართლმორწმუნეები და ჩვენი რელიგია საერთოდ და რა სიტყვით რას დაარიგებს მას და მე რაც დავარიგებს ბავო. შედობას ვითხოვრო ესე თვითონ წინაშე აპატიებს. საერთოდ, როდესაც ესე უაპელაციო გალაშქრება ხოლმე მართლმადიდებლობის წინააღმდეგ, ახლა თუ ადამიანს უყურებ და მას ჭეშმარიტება არ აინტერესებს, პილატეს დონეზეც კი არ არის. პილატე კითხვას მაინც სვავს რა არის ჭეშმარიტება და თუმცა აღარ უსმენს. რა არის ჭეშმარიტება? ქრისტეს ეკითხება და გადის. მაგრამ პილატეს დონეზეც რომ არ არის, არც სვავს ამ კითხვას. როცა ადამიანი ამ დონეზეც არ არის და უაპელაციო არის იდეების და აზრების დანარცხება უბრალოდ, ხო? ნუ საუბარს აზრი არ აქვს და საერთოდ მე ესეთ ადამიანთან არ ვსაუბრობ. და თუ ადამიანს აინტერესებს პილატეს დონეზე მაინც მე შემიძლია უთხრა რომ არგუმენტი, როცა შენ ამბობ რომ ქრისტიანობა, ამ შემთხვევაში მართლმადიდებლობა არის მიზეზი რაღაც ან აგრესიისა, ან სიბნელისა, მაშინ მე არგუმენტირებულად უნდა მითხრა ეს. და მე კიდე გეტყვი, როდესაც ქართველი კაცი საკუთარ დედას იგინება, მართლმადიდებლობის ბრალია ეს? როდესაც ქართველი კაცი უსაქმურად თელ დღე ბირჟაზე დგას და ცოლი დღე-დაღამე მუშაობს. თქვათ, იგივე აი რაიონებში, სოფლებში, ხო? მართლმადიდებლობის ბრალია ეს? როცა ქართველი კაცი ცოლს ღალატობს, მეძავებში დადის, მართლმადიდებლობის ბრალია ეს? ან როცა ლოთობს, ან როცა ნარკომანობს. მართლმადიდებლობის ბრალია ეს? როცა ქართველი ადამიანი ქუჩაში ნაგავს ყრის, მართლმადიდებლობის ბრალია ეს? როცა ჩვენ კულტურის დეფიციტი გვაქვს, ყოფითი თუ პოლიტიკური თუ რა ვიცი, ყველანაირი, მართლმადიდებლობის ბრალია ეს? როცა ქართველი ქალი თუნდაც გაჭირვების გამო, თქვათ, ან მეძაობს, ან აბორტს იკეთებს, მართლმადიდებლობის ბრალია ეს? ანუ გეკითხებით, რა არის მართლმადიდებლობის ბრალი? ყოველივეს ჩამონათვალე. რო ჩამოთვალოთ, ხო, აი რა, რომელია აქედან მართლმადიდებლობის ბრალი, რომელიც ამ უბედურებებს, როცა ადამიანში არის ეგოიზმი, შური, ანგარება, მართლმადიდებლობის ბრალია ეს? მე მაინტერესებს ეს ესეთი წყნარი მშვიდი ლიბერალები, რომლებიც ტელევიკამერასთან ესე მშვიდად საუბრობენ. მაინტერესებს როგორი არის აყოფით ცხოვრებაში. ნეტათი ჩამახედა და ამანახა. რამდენად ისინი გვანან წმინდანებს, სადაც წარბი არ აუტოქტება და არანაირ აგრესიას, ეგოიზმს, შურს, ანგარებას არ ავლენენ. მაინტერესებს. ამიტომ, როდესაც უაპელაციოდ რაღაცა სიტყვებს ადამიანი ესე დაანარცხებს, მაშინ არგუმენტი და არგუმენტი არ არსებობს. არგუმენტი არ არსებობს. პირიქით, მართლმადიდებლობა ასწავლის თავგანწირულ სიყვარულ, ქმარს ეუნება თავგანწირული სიყვარულით უყვარდეს ცოლი, ისე როგორც საკუთარი თავი შეიძლება უყვარდეს. ავალდებულებს იგივე ჯურისწერის დროს. ხო და მე არ ვიცი, უბრალოდ ენას ძვალი არ აქვს. საერთოდ თუ აი ესე ყოველგვარი ჩაღმავების გარეშე განტევების ვაცად წარმოადგენენ ქრისტიანობას, ეს ადამიანები უაპელაციოდ თორსა ამას აკეთებენ. არიან ის ადამიანები, რომლებსაც ქრისტე ძულთ და ვერ მოიგდეს ხელში და მაშინ ებრძვიან ეკლესიას. თორე ისე კიდევ ვიმეორებ, რა შუაშია ქრისტიანობა. პირიქით, თუ რამე ღირებულება არსებობს სამყაროში, სამყაროში, ეს გულისხმობ თანამედროვე ცივილიზაციას. ეს მხოლოდ ქრისტიანობის დამსახურება, მხოლოდ დაწყებული უბრალო ურთიერთობებიდან და ადამიანის თქვათ თავისუფლებისადმი პატივის მიგებიდან დამთავრებული მეცნიერულ-ტექნიკური პროგრესით, ყველაფერი ქრისტიანობის დამსახურება. ყველაფერი აბსოლუტურად. ვინც ისტორია იცის და ხა ვინც დამახინჯებული ისტორია იცის, ეს უკვე და არ უნდა გაგება სიმართლეს ეს ვასაკითხი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ და ჩვენ რა ვქნათ, კითხვა ჩდება. რა თქმა უნდა, არავითარ შემთხვევაში, როგორც ხა უფალი პილატეს არ ებრძოდა, უფალი პილატეს ხო არ ებრძოდა. არ დაუძახე პილატე რო გავიდა რა, აი ჭეშმარიტება და წავიდა. ხო არ დაწევია და მოიცა კაცო, მოიცა გითხრა, აგიხსნა რა არის ჭეშმარიტება. არ უნდა. რა არის აბა ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ? არაფერი. ჩვენ ქრისტიანულად ვიცხოვროთ, რაც ნიშნავს
დავინახოთ ქრისტე, დავინახოთ. ვიცნოთ, ქრისტეს ცნობა ადვილი არ არის. და მე რო ვიცნობთ, გაგვიჩნდეს სურვილი მისი მიბაძვისა. რომ მას მივია მსგავსოთ. და აი მსგავსები ქრისტესაკენ მსგავსების გზაზე რო ვიქნებით, ჩვენი სიტყვა უკვე ცხოვრების წესი იქნება სამაგალითო სხვებისათვის, იმიტომ რომ ჩვენ ვითარცა ქრისტეს ხელები, თვალები, ფეხები, ყურები, მეტყველება, ყველაფერი ქრისტესი იქნება, იმიტომ რომ ჩვენ ეკლესიის ცოცხალი წევრები ვართ, ქრისტეს სხეულის ნაწილები ვართ და ჩვენით ქრისტეს საქმე გაგრძელდება. რა შედეგი მოყვება ამას? ის შედეგი, რომ სადაც ქრისტეს ჯვარცმა სურთ, იქ ჩვენც ჯვარს გვაცვავენ. სადაც ქრისტეს მიღება სურთ, იქ ჩვენც მიგიღებენ. ესე ამბობს უფალი. თქვენი მიმღები, ჩემი მიმღებია, თქვენი ჯვარცმელი და თქვენი უარყოფელი, ჩემი უარყოფელია. რას მოგვიტანს ეს? შენ და მე და ჩვენ ვინც ასე ვიცხოვრებთ, სულის ცხონებას და გადარჩენას. ანუ რას ნიშნავს ეს? არასოდეს არ მოუკვდებით, არამედ გარდავიცვლებით სიკვდილისაგან სიცოცხლეში. ანუ მოგვიტანს ბედნიერებას, მარადილს და ნიშნავს მარადიული ბედნიერება იმას, რომ ეს იქნება არა უბრალოდ ხვალ, ან ზეგ, ან გარდაცვალების მერე, არამედ იქნება ყოველთვის და ეს იწყება დღეს. აი ეს არის. დამთავრდა. მე მგონი პასუხი გავეცეთ. ეხლა სანამ ზარი შემოვა, შეგიძლიათ კითხვა. ზიარებაზე ვსაუბრობდით, მამო. ხო, ზიარება. მაცხოვრის ადამიანური ბუნება გაიდო ხიდად ჩვენსა და ღმერთს შორის, რომ არა ეს ღმერთთან ზიარება არის შეუძლებელი. ეხლა ეს რას ნიშნავს? უკვე საკმაოდ ღრმა თემაა და იმიტომ რომ ქრისტეს ადამიანური ბუნება იმდენად არის შეთავსებული ღმერთის შეთვისებული ღმერთის პიროვნების მიერ, ღმერთის პიროვნების მიერ, რომ ეს ერთობა განუყოფელია და განუშორებელია სამუდამოდ. მაგრამ არც გათქვეფილი და ესე იგი გამქრალი არ არის ადამიანური ბუნება და აქედან გამომდინარე ეს ხიდად გაიდო, იმიტომ რომ ჩვენ სწორედ მაცხოვრის ხორცსა და სისხლზე ზიარებით და მისი საშუალებით მასთან ვართ, მაგრამ ზიარება ხდება არა მარტო იმ საიდუმლოებით, რასაც ხორცსა და სისხლის მიღება ქვია მაცხოვრის, არამედ იგივე ლოცვით, გესმით, იგივე ჭრეტელობით, ჩაღმავებით საკუთარ თავში ღმერთის ძიებით. ამიტომ ლოცვა არის და მეცაც გეტყვით, საიდუმლოებასთან მიახლება, რომელიც შინაგანად პასიურმა ადამიანმა შეიძლება გააკეთოს. მიხვედი 3 საათი იდექი, 2 საათი იდექი, პირი გააღეს, იწმინდა ჩაგიდეს და წახვედი. შინაგანად უნდა აქტიური იყო. რას ნიშნავს შინაგანი აქტიურობა? ეს ნიშნავს იმას, რომ ყოველი სიტყვა, იმდანაც ლოცვის ყოველი სიტყვა იმდანაც ძვირფასი უნდა იყოს შენთვის, როგორც უწმინდესი მსხვერპლი, ღვთისათვის შეწირული, ამიტომ უნდა ვისწავლოთ გონიერ ლოცვას, ზოგს გონია, გავიგო რას კითხულობ. ეს პირველკლასელ ბავშვია, გაიგოს რას კითხულობს. გონიერ ლოცვას ხო არ ამას ნიშნავს, გონიერი გულისმიერი ლოცვა, ეს არის როცა შენი თავარი შინაგანი არსება გულშია ჩასული და იქ იწყებს ღმერთის ძიებას. ქრისტეს სახელი წმენ ჩვენ გულს, რომელიც ხდება ადგილი ღმერთის მკვიდრობისა. და უკვე აი ამ მდგომარეობით, ანუ ლოცვით ხდება ღმერთთან ზიარება. წმინდა წერილში ჩაღმავებით ღმერთთან ზიარება ხდება, ოღონდ აქ ხდება შენი მიერ ძლიერი ნაბიჯების გადადგმა ღმერთისაკენ და როცა ადამიანი ამგვარად ცხოვრობს, ხო, უფლის ერთგულებით კიდე გარემო სამყაროში, როცა სიწმინდეს იღებს, ეს სიწმინდე, ანუ ზიარების ევქარისტიულ საიდუმლოებაში საოცარ ნაყოფს იღებს, იმიტომ რომ მას დახვდა ის კეთილი ნიადაგი, რომელმაც გამოიღო ნაყოფი 100. კიდე კითხვა არის შემოსული. თქვენ შეგიძლიათ კითხვა დასვათ. მოგესალმებით საგამომშვიდობით და დაგლოცოთ მე. მამა თეოდორე, პირადად ჩემი აზრია და საერთოდ საქართველოს აზრია ალბათ, რომ ამაყობს თქვენი ყველანი მთელი საქართველოს თქვენაირი მოძღვარი რო ყავს საქართველოში. კითხვას რაც შეეხება, მამა თეოდორე, მაინტერესებს საერო პირ ჩვეულებრივ მოქალაქეს თუ თან ნაცნობთ ესეთაც თუ აქვს უფლება მამაოს მოგვდეოს შემოსულ რაიმე შენიშვნა მისცეს ან რაიმე მიუწითოს არასწორი ქმედების შემთხვევაში. კი ბატონო, გეტყვით. მოდი ესე ვთქვათ, ამ შემთხვევაში მოდი ესე ვთქვათ, მამაოს ნუ გამოვყოფთ სხვა ადამიანების რიგებიდან და განვიხილოთ იგი როგორც ქრისტიანი. საერთოდ ჩვენ ძალიან მკაცრად ყოფთ ეკლესიაში სამღვდელო დას ერისკაცებისაგან, კლირიკოსებს ერის ადამიანებისაგან. ეს დაყოფა, ასეთი მკვეთრი ხაზის გასმა, პრინციპში არაბუნებრივია ქრისტიანულ ფესვებში თუ გადავიხედებით.
სამწუხაროდ ეს თვითღმრთისმსახურებაშიც გაჩნდა, დაიწყო ამის გამოვლინება, როდესაც ძალიან დიდი ტაძრები აშენდა ბიზანტიაში და როცა ლოცვების ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი დაიკარგა მრევლისათვის და მას როცა მღვდლები ჩუმად კითხულობდნენ დიდ ტაძრებში ხმამაღლა რო ეკითხათ რა აზრი ქონდა, და მაინც არავის არაფერი არ ესმოდა. უფრო სწორედ დიდ ტაძარში შეუძბაში გახმოვანება ხო არ იყო. და მრავალი ესეთი მიზეზები არსებობდა, რის გამოც აი ეს ნელა-ნელა საიდუმლოებებში, ევქარისტიულ საიდუმლოებაში და ლიტურგიკულ მსახურებაში, რომელიც საერთო მთელი მრევლის მსახურება, ნელა მოხდა, თქვათ, დაყოფა მრევლისა სასულიერო პირებისაგან. და კიდე სხვა ბევრ რამეში გამოვლინდა, მაგრამ ერთ-ერთი რაშიც გამოვლინდა, ეს არის ის, რომ რაღაც განსაკუთრებულ რაღაც კასტად, ცუდი სიტყვა, მოიაზრება თითქოს. ამიტომ ესე რომ გავაკეთებთ, თანაბარ რანგში დავაყენოთ და თუ თანაბარ რანგში დავაყენებთ, რა თქმა უნდა, აი ამის მერე ჩვენ შეიძლება მერე უკვე ვისაუბროთ განსაკუთრებულ პატივზე, რაც ეკუთვნის სამღვდელოდას იმ ხარისხის გამო, რაც მას ღმერთმა მისცა, მაგრამ მანამდე ქრისტიანები ერთ რანგში დავაყენოთ, ერისკაცები და თქვათ სასულიერო პირები და ის კითხვა დავსვათ თავიდან. რა შემთხვევაში შემილია მე მიუთითო, თქვათ აი ჩემი სულიერი შვილია, რა შემთხვევაში ერის ადამიანია, მრევლის წევრია და მე მღვდელი ვარ, მე მღვდელმა რა შემთხვევაში შეიძლება მიუთითო, ან მრევლის წევრმა მეორე მრევლის წევს, რა შემთხვევაში შეიძლება მიუთითოს არასწორ საქციელზე. ხო? და შეიძლება ჩამონათვალი გავაკეთოთ. პირველ რიგში ის რომ ამის უფლება უნდა გქონდეს. სულიერი და მორალური, მეორე უფლება ქონდეს სტატუსით და მესამე არ უნდა ქონდეს შენ წარმოდგენა საკუთარ თავზე და სხვას ესე იგი სხვის თვალში არ უნდა უყურებდე ბეწვს და საკუთარ თავში დვირი არ უნდა ქონდეს და გარდა ამისა უნდა სიყვარული ქონდეს ამ ადამიანისადმი, ხო? ამ შემთხვევაში და გარდა ამისა მისი უძლურების ტვირთვა უნდა შეგეძლოს, უნდა მიხვდე რომ ეს ისეთი რამეა, რაც მაგან გააკეთა, რაც მეც მჭირს იმას საჭირს და ამაზე ყურადღება არ უნდა გავამახვილო. მაგრამ თუ ისეთი რამეა, რაც საზიანოა მისთვის, გარშემოყოფთათვის, სიყვარულით უნდა შემელოს ამის თქმა. ეხლა გადავიტანოთ ეს მღვდელზე. თუ მღვდელი ისეთ რამეს აკეთებს, სისუსტეა მისი, რომელიც არ აზიანებს არავის და რაც თავარია მის მსახურებას არ აზიანებს და არ აფრკოლებს ადამიანებს და ასე შემდეგ, შეიძლება ამაზე თვალი დავხუჭოთ, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ცოდვილები ვართ. მაგრამ თუ არის რამე ისეთი, რომელიც სამღვდელო ღირსებისათვის შეუფერებელია, აზიანებს ეკლესიას, სამრევლოს, ურწმუნოთა თვალში ეკლესიის დისკრეტიზაციას ემსახურება და ეს ასე შემდეგ, მაშინ და თუ მე გულში არ მაქვს არა განკითხვა, არამედ სიყვარულის განცდა, მე ვალდებულიც კი შეიძლება ვიყო სიყვარულით მივანიშნო მამაოს, მამა ვიცით, ეს რო კეთდება, ესე მე ვფიქრობ სწორი არ არის. გესმით? ის როგორც ნებისმიერ ადამიანს, სხვა ადამიანსაც არ შეიძლება უხეშად ამას როგორ აკეთებ, არა, სიყვარულით, იმასაც. გესმით? ანუ აქ შეიძლება მღვდელი არც გამოვყოთ მრევლისაგან. თუ ვეტყვი ერის ადამიანს უნდა უთხრა მღვდელსაც ოღონ აი ამ პირობების დაცვით. და რა თქმა უნდა, კარგ ქრისტიანს მღვდელი იქნება, თუ ერისკაცი არ ეწყინება, პირიქით მადლიერიც კი იქნება, ой, მადლობა. ჩემთვის რაღაცა შენიშნა რომ მოუციათ ამგვარად, ხო? მე პირიქით მადლობას ვეუბნები, იმიტომ რომ მეშლება და ძალიან ძნელია საკუთარი თავის დანახვა და სხვა რო გეტყვი სიყვარულით, ხო? ой, მადლობა, დიდ ღმერთმა დაგლოს, რა კაია რომ მითხარი. ამას რა ჯობია? კიდე ზარია შემოსვა. თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ კითხვა დასვათ. გამარჯობა, თმაო თეოდორე, ძალიან დიდ ძალიან მიყვარხარ. უფარი ხარავდით. ეს ასეთი კითხვა ილია ინტერნეტში, YouTube-ზე არის ილია მეურის განცხადება ოჯახის შესახებ. ხალხმა არასწორად მიიღო ის, რომ ილია ანუ ქალმა ნებისმიერ დამცირება, ხალხს გონია, რომ ქალმა ნებისმიერ დამცირება უნდა მიიღოს. იმიტომ რომ ის ქმარია და ქმარს აქვს ხარზე ყველა უფლება. თქვენ როგორ განმარტავთ დღეს რაც ხდება საქართველოში დღევანდელ ანუ ქმარი კლავს თავს ზოგი ეჭვიანობის ფუძეზე და 1000 მიზეზების ფუძეზე თქვენ როგორ აუხსნით მოსახლეობას რის გამოხდება ეს ყველაფერი და რა ხერხს უნდა მივმართოთ დღეს ქართველებმა რომ აღარ მოხდეს და როგორ უნდა მოიქცეს ანუ ქმარი და როგორ უნდა მოიქცეს თოლი ოჯახში ამ შემთხვევაში მადლობა დიდი ძალიან მიყვარხართ მადლობა საერთოდ მე ადრეც კი ერთ-ერთი ასეთი კითხვა დამისვეს ასევე გონი ჟურნალისტთან საუბარში რომ ჩვენ საზოგადოებაში არის ძალიან მაღალი ფონი დეპრესიული და აგრესიული ამას რა მიზეზებია კი სხვა თემაა რა თქმა უნდა სოციოლოგებმა ცალკე უნდა იმუშაონ ამაზე პოლიტიკოსებმა ცალკე პედაგოგებმა ცალკე
კულტურის მუშაკებმა ცალკე, ტელევიზიებმა ცალკე. ტელევიზიაში ესეთი აგრესია და ესეთი უბედურება იღვრება. ჩვენ სულ ვამბობთ, რომ არ შეიძლება ტელევიზიიდან იღვრებოდეს აგრესია და გარყვნილება. არ შეიძლება იყოს ეს ადამიანის დამაჩლუნგებელი სერიალები. არ შეიძლება სკოლები დავტოვოთ სულიერი აღზრდის გარეშე. არ შეიძლება იქადაგებოდეს ესე ყოველგვარი მიშვებულობით ესე უზნეობის პროპაგანდა ხდებოდეს. არ შეიძლება და ჩვენ არ გვიჯერებენ ეკლესიას. თვლიან რომ თქვენ მარგინალები უნდა იყოთ საზოგადოებიდან გარიყულებთ, თქვენ ვინ გეკითხება, ჩვენ მივხედავთ. აი მიხედეს. ეხლა როცა მიხედეს ბჭყალებში, მე გეუბნები რატო ხმას არ იღებთ და მე გეუბნებით რა ხმა ამოვიღოთ. არ ხდება ბავშვების აღზრდა თავიდანვე საბავშვო ბაღიდან უკვე დარღვევებია. უკვე არ ხდება. ქართველი კაცი ბუნებით ესეთია, ემოციურია და ამბიციურიც არის თავის ნიჭერებიდან გამომდინარე შეიძლება და არ შეიძლება ესე რომ მიუშვა და მას არ კონდეს შინაგანი კონტროლის მექანიზმი, რომელიც რწმენიდან გამომდინარეა. ამიტომ ჩვენ ვეუბნებით რომ არ შეიძლება ესე სულიერი საზდო ჭირდება ჩვენ შვილებს. არ ვაკეთებთ ამას, შედეგად ვღებულობთ. კიდევ ვიმეორებთ, ის რაც ხდება საზოგადოებაში, ეს არის ყველას ბრალი. ერთმა ადამიანმა ჩაიდინა ეს დანაშაული და საშინელება გააკეთა. საშინელებაა ეს. მაგრამ გამოდის რომ ის ერთი ადამიანი კონცენტრირებული ბოროტება, რომელსაც ეს ჩაიდინა და მეორემ ჩაიდინა. მაგრამ საზოგადოება ჩვენ არაფერ შუაში არა ვარ და ახლა ვიჯელობთ, ვისი ბრალია და ვიპოვეთ განტევების ვაცი ხშირად ეკლესია, როგორც ჩვენ გვაბრალებ ხოლმე, ჩვენ ვეუბნებით, ჩვენი ბრალი როგორ არ არის? მე მოდი ვთქვა, ჩემი ბრალია, კი ბატონო, აი მე ვამბობ ჩემი ბრალია. რა ბრალია შენი მამაო, რომ იმან ის ადამიანი მოკლა? მე გეტყვით რა ბრალია. მე ვერ მივაწვდინე ღვთის სიტყვა, ქრისტეს სიტყვა ვერ მივაწვდინე იმ ადამიანს, რომ იმ ადამიანამდე რომ ისულიყო ჩემი კი არა, ღვთის სიტყვა, ის არასოდეს არ მოკლავდა თავის ცოლს. გამორიცხულია, რაც არ უნდა ჩაედინა, ემქა სულ ერთია. არასოდეს, უბრალოდ ქრისტიანს აგრესიის გამოხატვის უნარიც კი არ აქვს ხოლმე ხანდახან და შეგინებაც კი ვერჩი კი შეიგინება. და როგორ მოკლავს ადამიანს? მე რომ ვერ მივაწვდინე იმას ღვთის სიტყვა. ჩემი ბრალია. და რა, ამით რა გეშველებათ საზოგადოებას? ეგება დავაფიქრეთ რომ როგორმე ღვთის სიტყვა ესეთი პირობები შევქონათ რომ კაი მე დავაბრალებ ჩემ თავს მაგრამ მე რა დავაბრალებ მე კიდე სხვა მოკლავს იმას მე რაღაც უბედურება მოხდება გარდა ამისა ჩვენ რატომ არის ესეთი დაუოკებელი ბრძოლა ეკლესიის წინააღმდეგ როცა ეკლესია ამბობს რომ არ შეიძლება გარყვნილება და არ შეიძლება აბორტი რატო გვიყურებენ ესე ეჭვებით რატომ იმიტომ რომ იქ სადაც ყოლელობა ხდება ეს თქვენ გონიათ ის ლოკალური სახეს არის ეს ცოდვა ის თავის ცუდ სულიერ გარემოს თესავს გარშემო და ეს აგრესიულობისა და დეპრესიის ფონი და ეს გაღიზიანებისა რაც არსებობს საზოგადოებაში ეს არის უღმერთობა და რა არის უღმერთობა ღვთის განდევნა ჩვენგან ჩვენი არასწორი ცხოვრებით არასწორი ხედვით და შესაბამისად სარიელი ადგილი არჩება ისე და შემოდის ბოროტი ენერგია ასე რომ ყველას ბრალია ეს მათ შორის ჩემი ბრალი მე ვაბრალებ ჩემი ბრალია ეს მაგრამ კიდევ ვიმეორებ თუ ჩვენ არ გავაკეთებთ იმას ყველა ერთად რომ ბავშვობიდანვე აღიზარდონ ადამიანები სწორად ამ მდგომარეობიდან ჩვენ ვერ გამოვალთ. სამწუხაროა ეს რეალობა, მაგრამ აი ეს ესეა. კიდევ ზარია მე მგონი. თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა მომავდა მლოცე. ქრისტემ დაგლოც. ალო. დიახ, თქვენ პირდაპირ ეთერში. მამაო, რა მაინტერესებს იცი აი მე რო ქუჩაში მივდივარ მაგალითად ის იაღოველების ისინი რო დგან და ციგნებს რო არიგებენ და რაღაცა უყურებენ. აი მე მაგალითად გამოვარცხო მასა ხე ვარ ვიკითხოთ რომ სხვა ისეთ არ გამოვარცხოს რომ ვინც ზარო ვერ ერკვევა და არ წაიკითხოს მე კიდე ის ინტერესებს როგორ უნდა მომიქცე იეhovას მოწმეების ისე როგორც სხვა 1000 უამრავი არსებობს თქვათ მიმდინარეობა მათ შორის ბევრი არაჯანსაღი და არასწორი მე როგორც მღვდელი და მართლმადიდებელი ქრისტიანი ვამბობ რომ იეhovას მოწმეთა სწავლება არ არის სწორი იმიტომ რომ ის არაადეკვატურად ასახავს ეკლესიის იმ საოცარ ნაყოფს რასაც წმინდა წერილი ქვია და იეhovას მოწმეების თქვათ მოძღვრების მთავარი პრობლემა იცით რაშია როდესაც ისინი მხიტს რომელიც გაიდო ღმერთსა და ადამიანს შორის ჭრიან და ჭრიან ადამიანთან კი არ ჭრიან ღმერთთან ჭრიან
აი ღმერთსა და ადამიანს შორის გაიდო, იქ ჭრიან, რომ იესო ქრისტე პიროვნულად ღმერთი არ არის, ამიტომ ის ადამიანური ბუნება არის არა ხიდი ღმერთთან, არამედ ეს ადამიანური ბუნება არის ხიდი რაღაც კომფორტულ ცხოვრებაში. და ღმერთთან არა. მე ღმერთთან მინდა, კომფორტული ცხოვრება აქაც შემიძლია მოვიწყო. მე ღმერთთან მინდა. კომფორტულ ცხოვრებას ისლამიც მეუბნება. მე ღმერთთან მინდა. მე ღმერთთან კომფორტის სიტყვა ღმერთთან ცოტა სასაცილოა, იქ არის სისავს, ეუფალი ამბობს, სიცოცხლეზე მეტია იქ რაც იქ არის. გესმიდა? იეhovას უწმობა ის ზემოთ ჩაჭრეს. არ არის ძე ღმერთი ღმერთი. თუ ძე ღმერთი არ არის ღმერთი, მაშინ მე კავშირი ღმერთთან დავკარგე. ღმერთი არის, მაგრამ მე მასთან აი ეს ზიარება ღმერთთან რო ღვთის ბუნების თანაზიარი უნდა ვიყოთ, რასაც პეტრე მოციქული ამბობს, ეს დასრულებულია. ამიტომ ეს ძალიან ფაქტურად ეს არის ათეიზმის ერთ-ერთი ესეთი ფორმა. ხო, ეხლა რაც შეეხება როგორ რა უნდა გავაკეთოთ? ქრისტე ვიქადაგოთ? მე ყოველთვის მომხრე ვარ ერთადერთი ბრძოლის ერთადერთი ფორმისა. ვიქადაგოთ ქრისტე. ეკლესიაში არის მადლიც მებოდადებო და როგორი იცით, იღორება, როგორც უსასრულო სიმაღლიდან დაშვებული უსასრულო ზომის ჩანჩქერი ცოცხალი სინათლისა. ყოველ წირვაზე ეს ისე ძლიერად იგრძნობა. და ჩვენი დანიშნულება მღვდლებისა და ასევე მრევლისა, ვინც ეზიარებიან, რომ ეს დავინახოთ ეს სინათლის ჩანჩქერი. ჩვენს გულში მივიღოთ. და შემდგომში გავხდეთ ნათელი ამას ოფლისა და ჩვენი სიტყვით, ჩვენი საქმით, ჩვენი მზერით, ჩვენი ქცევით, ჩვენი ყველაფრით ქრისტე ვიქადაგოთ, ქრისტე როგორც ღმერთი ადამიანად მოსული. და დავანახოთ ადამიანებს, რომ გინდათ იყოთ ბედნიერები, გვინდა ვიყოთ ბედნიერები, მაშინ ჩვენში გაცოცხლდეს ქრისტე. გაცოცხლდა ჩვენ ვიქნებით ბედნიერები და ეს იყოს არა რაღაც ესეთი მოწოდება, ლოზუნგი, არამედ სინამდვილე ჭეშმარიტება, რომელსაც ხელით შეეხებით თომა მოციქულივით. გესმით, აი ეს არის ჩვენი საკეთებელი. ეს არის სწორი ბრძოლა არც კი ქვია ამას პრინციპში. ადამიანი ებრძვის საკუთარ თავს, რომ საკუთარ თავში უღმერთობა დაამარცხოს, რომ ქრისტემ გაიმარჯოს. საკუთარ თავს ვებრძოლოთ, რომ იქ ქრისტემ გაიმარჯოს და მერე უკვე მისიონერობას, ანუ ქრისტიანობის გავრცელებას, უკვე ყველაფერი გააკეთებ შენი. ყველაფერი, რასაც არ უნდა აკეთებდე, უკვე ღვთისადებლად იქნება. აი ეს არის ჩვენი საკეთებელი. ხოლო როცა ჩვენ საკუთარ თავში არ ვებრძვით ჩვენს უღმერთობას და ვებრძვით სექტებს, უზნეობას, გარყვნილებას, სხვადასხვა რაღაცებს, ეს არის რევოლუციური დამოკიდებულება სამყაროს გარდაქმნისა, რომელსაც შედეგი არ მოყვება. სხვა რამეს გვასწავლის ეკლესია, სხვა რამეს გვასწავლიან ქრისტიანები, საკუთარი თავი გადაერჩინე და მერე შენს გარშემო ათასები ცხონდებიან. ქრისტე არის ჩვენ შორის. ამინ. ტელეკომპანია ქართული არხი წარმოგიდგენთ. პასუხები კითხვებზე, რომლებიც თითოეულ ჩვენთაგან საინტერესებს. მწვავე შეკითხვები და საინტერესო განხილვა ყოველ კვირადღეს 18 საათზე. გადაცემაში მწვანე თეორემა.